დილამშვიდობისა დღეს 5 ივლისია, ხუთშაბათი პირდაპირ ეთერშია ერთსულოვნების დილის გადაცემა განთიადი დღევანდელ ეთერს გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე გაუძღვებით ყველას ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. დილამშვიდობისა მოგესალმებით, მეც მინდა რომ ბედნიერი და ღიმილიანი დღე გისურვოთ და მადლობა გადაგიხადოთ იმისათვის რომ დღევანდელ დღეს ჩვენთან ერთად იწყებთ. თუ რას ნახავთ დღევანდელ გადაცემაში და ვის შეხვდებით ამის შესახებ მე და ელისაბედი მოკლედ მოგახსენებთ, თუმცა მანამდე ტრადიციულად საეკლესიო კალენდარში შეგახსენებთ დღეს საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესია მოიხსენიებს მღვდელმოწამე მიქაელ ყულოშვილს ჩვენ წმინდანის შემწეობასთან მფარველობას გისურვებთ. უერთდები გიორგის სურვილსა და მილოცვას და გადაცემის დასაწყისში ტრადიციულად მოკლედ გაგაცნობთ ანონსს. რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება ყოვლადწმინდა სამების საპატრიარქო ტაძრის დიაკონი ზაქარია გათენაძე და ჩვენ ქედმაღლობის შესახებ ვისაუბრებთ. პირველად ამერიკის შეერთებული შტატების კოლუმბიის უნივერსიტეტის ისტორიაში ქართველი გამომგონებლის გიორგი მჭედლიშვილის ხელმძღვანელობით შეიქმნა მომავალი კომერციული თვითმფრინავი, რომელმაც NASA-ს უმაღლეს საინჟინრო გამოწვევაში გაიმარჯვა. კოლუმბიის უნივერსიტეტის კურსდამთავრებული გიორგი მჭედლიშვილი დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი იქნება. დღეს ასევე გვესტუმრება საქართველოს გარემოსა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ატმოსფერული ჰაერის დაცვის სამმართველოს ხელმძღვანელი ბატონი ნოე მეგრელიშვილი. შეგახსენებთ რომ ბოლო მონაცემებით დედაქალაქში ყველაზე დაბინძურებული ჰაერი ფიქსირდება წერეთლის გამზირზე. თუ ზოგადად რა მდგომარეობა ქალაქში ამის შესახებ ჩვენ სტუმართან ერთად გვექნება საუბარი. აი ესეთი გახლავთ დღევანდელი გადაცემის მოკლე ანონსი, გირჩევთ არ გადართოთ სხვა არხზე, დარჩით ჩვენთან ერთად, რამდენიმე წუთში მოძღვართან ერთად დაგიბრუნდებით და ვფიქრობთ საინტერესო თემაზე შევაჩერებთ თქვენს ყურადღებას, ასე რომ დაგველოდეთ. მანამდე კი ვიდეო ჩანახat შემოგთავაზებთ დროებით. ერთხელ მე მკითხეს, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ სამშობლო და მე უთხარი, მე არ ვიცი, მე ვარ სამშობლოში თუ სამშობლოა ჩემში, ალბათ ორივეა. ჩვენი კურთხეული საქართველო, ეს არის ჩვენი გენები, ჩვენი წინაპრები, დავით აღმაშენებელი, ვახტანგ გორგასალი, თამარ მეფე, ერეკლე და სხვანი. წარსული ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც აწყო და მომავალი. ღვთის მადლით ვართ მემკვიდრენი მათი და ჩვენ უნდა ვახსოვდეს ჩვენი საქმენი საგმირონი. ღვთის მადლი და ღვთის წყალობა, რომელიც ასე უხვად ეფინება მთელ ქვეყანას და განსაკუთრებით საქართველოს. მოვიდეს თქვენზე და ძალიმაღლისად მოვიდეთ თქვენ. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას, ვინც შემოგვერთით და გვიყურებთ, წარმოგიდგენთ განთიადის სტუმარს, შემოგვერთა ყოვლადწმინდა სამების საპატრიარქო ტაძრის დიაკონი, მამა ზაქარია გათენაძე. დილამშვიდობისა, მამაო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. დილამშვიდობის, დიდი მადლობა მოწვევისათვის, ყოველთვის მზად ვარ, როცა შეძლო. დღეს ჩვენ საუბრობთ თავმომწონებაზე და ქედმაღლობაზე. ჩვენ ვიცით, რომ ამპარტავნება არის არაერთი ცოდვის სათავე და სწორედ ამპარტავნება შობს უამრავ ცოდვას. რაც შეეხება თავმომწონებასა და ქედმაღლობას, ეს ამპარტავნობის ნაირსახეობა, ნაირგვარაობა თუ კიდევ ცალკე ცოდვა არის, რას ნიშნავს ზოგადად ეს ცოდვა, რას მოიცავს, რომ განგვიმარტოთ?
ამბარტავნება სათავეა ყოველგვარი ცოდვისა და ასევე შედეგიც და ასევე ამბარტავნებით იწყება დაცემა და ამბარტავნებით სრულდება შეიძლება ითქვას დაცემა. ამბარტავნებამ დასცა ადამიანი და ადამიანის შემცდენელი ეშმაკიც. ქედმაღლობა, თავმოწონება, ოყოჩობა, მზვავობრობა ეს ამბარტავნების ერთ-ერთი გამოვლინება, ერთ-ერთი სახეობაა. ამბარტავნების საპირისპიროდ ამბარტავნებამ თუ დასცა ადამიანი, თავმდაბლობამ უნდა აღადგინოს. თუ ამბარტავნებით დაეცა, თავმდაბლობით უნდა აღდგეს. ქედმაღლობასთან ერთად ხშირად ვახსენებთ შურს. ქედმაღლობა არის მშობელი, დედა შურისა. თითქოს პარადოქსულად ჟღერს, რომ სად ქედმაღლობა და სად შური, მაგრამ ქედმაღალ ადამიანს არ მოსწონს და არ უყვარს თვითონ თავისნაირი თქვა ქედმაღალი ადამიანიც და ამ დროს თავმდაბალი ადამიანი უყვარს ყველას. თვითონ ქედმაღალ ადამიანსაც კი უყვარს და მოსწონს თავმდაბალი ადამიანი. ჩვენ ხშირად საუბრობთ ქედმაღლობაზე, ამბარტავნებაზე, რომ ეს არის ძალიან დიდი ცოდვა, ძალიან დიდი ვნება და თითქოს ჩვენც, რა თქმა უნდა, შეპყრობილი ვართ ამ ვნებით, მაგრამ თითქოს ეს ჩვენ არ შეგვეხება და ჩვენ ნაკლებად დაგვაზიანებს. ამ დროს ასე არ არის, როდესაც ამას ვლაპარაკობთ, ამ დროსაც შეიძლება ამ საუბრის დროს ჩვენ ვფიქრობდეთ, რომ ჩვენ მაინც ნაკლებად დაგვაზიანებს, იმიტომ რომ ჩვენ ეს ვიცით. ყველა მიცის, რომ ამბარტავნება არის დამღუპველი. ქედმაღლობა არის დამღუპველი და ჩვენ ამას ვარქმევთ სხვადასხვა სახელს, რომ კი არ ქედმაღლობთ, არამედ თქვა ჩვენ უბრალოდ აი ამაყები ვართ რაღაცით თითქოს. ხშირია ისეთი შემთხვევა, რომ თქვა რაღაც გმირების მაგალითებით უნდა ვსაზრდოობდეთ, რა თქმა უნდა და იყოს საერთოდ ჰეროიკული ეპოქები. უამრავი ადამიანი, უამრავი მოღვაწე, მისი თქვა მოღვაწეობა თუ უბრალოდ ომში იქნება, თქვა მოყვასის სიყვარულში და თანადგომაში გმირობას ჩადის. და ეს მართლაც მისაბაძი მაგალითებია. მართლაც ესე უნდა ცხოვრობდეთ. მაგრამ ძალიან ძნელია ზღვარი გავავლოთ და ძალიან ძნელია გავარკვიოთ ჩვენ თვითონ. სად არის ქედმაღლობა ჩვენი და ამბარტავნება, სად არის სიამაყე და მზვაობრობა, სად არის თავმოწონება, არასოდეს სად არის ღირსება, სად არის ყველა ადამიანს და ამ ყველაფერს გიორგი ზუსტად აი ესეთი რაღაცა არის, რომ აი ამბარტავანის ლოცვაო, წმინდა მამები გვასწავლიან, მადლობით იწყებაო. შემდეგ უკვე და ბოლოს სხვისი შეურაცხყოფით მთავრდება. ამბარტავანის ლოცვა არის ზუსტად მოთხრობილი მეზვერისა და ფარისევლის ეპიზოდში. მადლობით იწყებს, რომ ის არ არის ავაზაკი, არ არის მემრუშე, არ არის მპარავი, რომ ის ყოველი მონაგებიდან მეათეს წირავს, მით უმეტეს რომ არ ევალებოდა, ორჯერ მარხულობდა კვირის განმავლობაში, არ ევალებოდა არც ეს, მაგრამ საბოლოოდ მიდის იქამდე, რომ ის განიკითხავს სხვას და დასცინის სხვას და დაცინვამდე მივდივართ ჩვენ ყოველთვის ხშირად, თუ არა ხშირად კი არა ყოველთვის, როდესაც ვთქვათ ესე ცხოვრობთ და მაცხოვარი ამიგავს, როცა ამბობს, ეუბნება ზუსტად ესეთი დასაწყისი აქვს, რომ ამიგავს ეუბნება იმათ, ვისაც ეგონათ, რომ მართლები იყვნენ და სხვებს დასცინოდნენ. ჩვენ ხშირად ამ მდგომარეობაში ვართ და ამბობს, რომ აი ის, ანუ მეზვერეზეა ლაპარაკი, ის გამართლებული წავიდა შინ. ის მართალია ღვთის წინაშე. ხშირად და შეიძლება ითქვას ხშირად, უფრო მეტად ხშირად, ვიდრე ჩვენ მგონი, ანუ უმეტეს ნაწილად ჩვენ ვფიქრობთ, რომ მართლები ვართ, ამ დროს შეიძლება სხვაზე რა თქმა უნდა, იგივე ფარისევლები ჩვენ ვიცით, რომ ეს გამორჩეული ესეთი ელიტარული ფენა იყო. ფარისევლებმა გონიერი, რა თქმა უნდა, განათლებული და ფარისევლებმა ძალიან დიდი როლი შეასრულეს თავის დროს ებრაელი ხალხის ისტორიაში, მათ ეროვნული თვითშეგნება გადაარჩინეს, მათ გადაარჩინეს შეიძლება ითქვას ჯულის მსახურებას, თვითონ ძალიან ისე ემსახურებოდნენ, აი პედანტურად შეიძლება ითქვას და მოუწოდებდნენ ერს, რომ მტკიცედ მდგარიყვნენ და არ არეულიყვნენ აი ელინიზაციის ეპოქაში, ელინიზაციის მკაცრი ესეთი ელინიზაციის პირობებში არ არეულიყვნენ წარმართებთან. ეს ძალიან და ისეთ დადებითი როლი შეასრულეს, მაგრამ შემდეგ ეს გადაიზარდა, რა თქმა უნდა, მათ არასწორი ყველაზე მნიშვნელოვან მომენტში მათ ვერ იცნეს უკალი და თვითონ ამ
წარმომადგენლებთან, ფარისეველთა წარმომადგენლებთან, თქვათ, წარმომადგენლების მაგალითით ბევრმა ვერ იცნო ღმერთი. ფარისევლების წარმომადგენლები იყვნენ იგივე პავლე მოციქული, იგივე ნიკოდიმოსი, გამალაელი, პავლეს თქვათ მოძღვარი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვათ, აი ზოგადად რაღაც თქვათ, რომ აი ეს რჩეული ერი ამ შემთხვევაში შეცდა და მთელი ერი წარწყდა, რა თქმა უნდა იქ იყო იმ ერის ის ნაწილი მართლაც რჩეული, რომელმაც შეიცნო ღმერთი და თვითონ ყველა მოციქული ებრაელია, რა თქმა უნდა და ყველა. ესევე ჩვენ არ შეიძლება ვთქვათ, რომ აი ქართველი ერი რჩეული ერია ღვთის წინაშე, როცა ვამბობთ. რჩეული არის რაღაც ნიშნით შეიძლება და ესევე რჩეული არის ყველა ერი რაღაც ნიშნით და მე ახლა ამ შემთხვევაში აკავშირებ ადამიანის ქედმაღლობას და ვთქვათ ერის ქედმაღლობას, როგორც ადამიანი შეიძლება იყოს ქედმაღალი, ასევე შეიძლება იყოს ერი ქედმაღალი. ასევე ვთქვათ, აი როცა ვამბობთ, რომ ერი ქედმაღალია, ზოგადი ნიშანთვისებით თითქოს ვამბობთ, რაღაც ეპოქალურ ვთქვათ მოვლენას უსვავთ ხას, თორემ არ ნიშნავს იმას, რომ იმ ეპოქაში თუნდაც მართალი ადამიანები ღვთის წინაშე არ არსებობენ, ან ეს ამ ერის ნიშანთვისებაა ეს, რომ აუცილებლად აი ამ ნიშანთვისებით უნდა აღესრულოს ეს ერი. უბრალოდ იმ ეპოქას განსაზღვრავთ და ეხლა ჩვენ როცა ვამბობთ, რომ აი ქართველი ერი, ვთქვათ, რჩეულია ღვთის წინაშე და ჩვენ მართლაც ძალიან ბევრი სიწმინდე გვაქვს, მართლაც ძალიან დიდი წყალობა გვაქვს ღვთისაგან, მარტო ის რა დღის, რომ კვართი უფლისა ჩვენთან არის, მარტო ის რა დღის, რომ ვთქვათ, ღვთისმშობლის წილხდომილი ქვეყანაა. ასე ღვთისმშობლის კვართია და უილია წინას უამრავი სიწმინდე. მაგრამ თავარი ამ სიწმინდეებისადმი მსახურება და არა ქედმაღლობა და ამის გამო არ უნდა დავცინოთ სხვას და ვთქვათ ვიღაცა ლამაზია, ვიღაცა ვთქვათ ძლიერია. ქედმაღლობამ დაღუპა გოლიათი დავითთან, დავითს დასცინოდა, მთელ ისრაელს დასცინოდა, ისრაელის ღმერთს დასცინოდა და ამ დროს დავითი გადის და შურდულით ქვით ამარცხებს, ესეთი ჩიად ანის რაღაცა წემსი, არც მხედარი იყო, არც მეომარი იყო და ღვთის შეწევნით დაამარცხა. ესევე დაამარცხა ვახტანგ გორგასალმა ღვთის წინაშე ილოცა და თუ ვთქვათ ინებებს უფალი, ვთქვათ ის დაამარცხა და შეუძლებელი არაფერს. სლევ ყველაფერს. მამა ზაქარია, აი წეგან საუბრობთ ფარისევლების მაგალითი მოიყვანეთ და ყოფით ყოველდღიურ ცხოვრებაზე რომ გავაკეთოთ აქცენტი, ვთქვათ აი ჩვენ ყოფაში. თავმდაბალი ადამიანი კი მოსწონს ყველას, მაგრამ ყველას არ გამოსდის, ხო? აი საზოგადოებისთვის ცნობილი ადამიანები ხშირ შემთხვევაში ხოლმე რომლებიც თქვათ არა ყველა ცხადია გამოირჩევიან ასეთი ქედმაღლობით, რაღაცა მზვაუბრობით, არიან უფრო ცინიკურები, თითქოს მათი მიბაძვა უფრო ხდება, რატომ? ისინი არიან ასეთები, მაგრამ არიან წარმატებულები, აქვთ რაღაცა გარკვეული ტიპის შემოსავალი, სხვაზე შეიძლება გარედან ჩანდეს, სხვაზე ბევრად ბედნიერად ცხოვრობენ, მაგრამ აი ეს გვერდზე ადამიანი, რომელიც არის თავმდაბალი, მუდმივად რაღაცას ითმენს, არ მიაგებს სათანადო პასუხს, თითქოს რაღაცა ჭრილშია დაჩაგრულია და ამიტომ ირჩევენ უფრო, იხრებიან უფრო იქეთ მხარეს, თქვათ, აი პირველი რაც ვახსენე, ვიდრე აქეთ. აი ეს რამდენად ახდენს ხოლმე გავლენას საზოგადოებაზე. ასეთი ტიპის მაგალითები. წეგან ვახსენე ჰეროიკული ეპოქა და მე დავაკავშირებ იგივე ვთქვათ კულტურის დარგში იქნება ეს სპორტის, ვთქვათ მეცნიერების თუ სხვა სფეროს წარმომადგენლები, რომლებიც აღწევენ ძალიან დიდ წარმატებას. როდესაც ამას არ მიაწერენ ღვთის შეწევნას და თავის დამსახურებად თვლის ადამიანი, რა თქმა უნდა, ვერ გაექცევა ამ ვნებას. ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში ეხლაც რო ვსაუბრობთ და გონია თავი მართლები, თქვა ამ ვნებას ვერ გაურბივართ. ძალიან ძნელია ამ ვნების დამარცხება. ამ ვნების დასამარცხებლად აუცილებლად გამოცდილი მოძღვარია საჭირო. აი, ახალგაზრდა მოძღვარსაც, ახალგაზრდა სასულიერობისაც შეიძლება აერიოს, შეიძლება შეეშალოს, რაღაც თლადისევე უმკურნალოს შეიძლება ესეც იყოს. ამიტომ მართლაც ძალიან გამოცდილი მოძღვარი უნდა, რა თქმა უნდა, პიროვნების თქვა სურვილი და ნება უნდა იყოს, რომ ეს ყველაფერი თქვა ამ ყველაფერს მიაღწიოს და დაამარცხოს ეს ვნება და ამ გამოცდილი მოძღვრის თქვა ხელმძღვანელობის შეიძლება ამ ვნების დამარცხება. აი იოანესინელი მაგალითად ამბობს ესეთ რაღაცას, რომ სიძვასო ადამიანი განკურნავსო, ბოროტებასო ანგელოზიო და ამ პარტავნებას მხოლოდ უფალიო. უფლის გარეშე ამ ვნების დამარცხება ეს არის შეუძლებელი არის. ეს არის სათავე ყოველგვარი ვნების და ყოველგვარი ცოდვის.
უფლის გარეშე და ჭეშმარიტად გამოცდილი ესეთი მოძღვრის რჩევების და მოძღვრის მეთვალყურეობის გარეშე ძალიან ძნელია. გმირობა მისაბაძია ყველასთვის. როდესაც კულტურის სფეროში იქნება თუ სპორტის თუ თქვათ რაღაც მეცნიერების ადამიანი მიაღწევს რაღაცას, როდესაც თავის დამსახურებად თვლის და არა ღვთის წყალობად და ესეც რაღაცისთვის გამიზნულად, რომ ვიღაცას უნდა მოხმარდეს. რომ ეს იყოს სადიდებელი ღვთისა. ძალიან ძნელია გამოსვლა ამ მდგომარეობიდან. მაგრამ აი ამ პროცესში გამოსვლის პროცესს გულისხმობთ ადამიანი, როდესაც ებრძვის ამ პარტავნების ცოდვას, შეიძლება მეორე უკიდურესობაში გადავარდეს, რასაც ქვია მოჩვენებითი თავმდაბლობა და ვეღარ გაიგოს ადამიანმა თქვა სად გადის ზღვარი ღირსებასა და ამ პარტავნებას შორის და ეს მოჩვენებითი თავმდაბლობა შემდგომ იქცეს ხიბლის მდგომარეობა და აი ამაზე რას გვეტყვით? ხიბლი ეს მოჩვენებითი თავმდაბლობა, მოჩვენებითი თავმოწონება, მოჩვენებითი სიმართლე ნებისმიერი ადამიანი შეიძლება ვიყოთ ეკლესიაში, დავდიოდეთ, ვეზიარებოდეთ, მონასტერში ვცხოვრობდეთ, სადღაც მთაში მიუვალ, ნუ რაღაც უდაბნოში და ვფიქრობდეთ, რომ ეს ყველაფერი არის ჩვენი დამსახურება და ვფიქრობდეთ, რომ ჩვენ სწორად ვაკეთებთ ამ ყველაფერს. ამიტომ არის ისევ კიდევ ვიმეორებ, ამიტომ არის მოძღვრის, მხოლოდ და მხოლოდ აი გამოსტილი მოძღვრის ზედამხედველობით ჩვენი ცხოვრება. ეს მდგომარეობა არ არის უცხო ჩვენთვის, ჩვენ ხშირად ვარდებით ამ ვნების ტყვეობაში და ხშირად ვფიქრობთ, რომ იცით, მე კი ამას რო ვაკეთებ, თავმდაბლობით ვაკეთებ, მე ვიცით, რომ თქვა ეს ესე არ უნდა იყოს და რაღაც თითქოს ვფიქრობთ, რომ აი ახსარებაშიც ვამბობთ ამას და რაღაც, მაგრამ აი თუ ამას მართლა ვითხოვთ ღვთისგან გულწრფელად, რომ შეგვეწიოს ამ ვნების დამარცხებაში, უფალი შეგვეწევა. რაც ხება ზღვარს ღირსებასა და ამ პარტავნებას შორის ამაზეც რომ ხო, აი მაგის თქმა მინდა, აი რა არის სიამაყე ამ შემთხვევაში, თქვათ, რაღაცით შეიძლება ვიყოთ ამაყე ჩვენ ერიც, ადამიანიც, თქვათ, რომ აი ეს, ანუ ოღონდ რითი, მხოლოდ და მხოლოდ ღვაწლის, მხოლოდ და მხოლოდ შრომის გამო, მხოლოდ და მხოლოდ აი გაწეული, თქვათ, ამ დახარჯული, თქვათ, შრომის გამო. ჩვენ იმის გამო, რომ ეს ნიჭი მოგვეცა, მაგის გამო არ უნდა ვამპარტავნებდეთ ესე რომ, ნუ საერთოდ არ უნდა ვამპარტავნებდეთ, მაგრამ ამის გამო არ უნდა ვიყოთ, თქვათ, ამაყები. ეს ნიჭი ეძლევა ყველას. ვის რა ნიჭი მიეცა უფლისგან, ჩვენ ეს არ ვიცით და ჩვენ რა ნიჭიც მოგვეცა, რამდენად ამას ჩვენ გავამრავლებთ. ამის მიხედვით მოგვეგება ჩვენ უფლისგან და შეიძლება ძალიან, ნუ ძნელია, რომ ყოფი ცხოვრებაში ადამიანი, თქვათ, მთლად ესე უანგაროდ, თქვათ, რაღაცა ყველაფერს აკეთებდეს, თუნდაც სიკეთეს, თუნდაც, თქვათ, რაღაცას მიაღწიოს და ამითი არ იყოს ოდნავ მაინც კმაყოფილი, მაგრამ აი კმაყოფილი თუ იქნება იმითი ადამიანი, თუ ვიქნებით, რომ ჩვენ ვიშრომეთ რაღაც მთლად სრულად ვერ გავამრავლეთ, მაგრამ რაღაცა მაინც ვიშრომეთ და მადლობა უფალს, რომ ეს შესაძლებლობა მომეცა, მაშინ ყველაფერი უფრო სწორი, თქვათ, სწორი ჩარჩოებით, თქვათ, რაღაც სწორ ჩარჩოებში მიმდინარეობს. და ეხლა მაბატიეთ გიორგი, ძალიან რთულია იმ ეპოქაში, როდესაც ბავშვობიდან ადამიანი იზრდება ესეთი ანიმაციური ფილმებით, შემდეგ ლიტერატურა, ფილმები, სულ ყველაფერი გვასწავლის იმას, რომ აი შენ ყველაფერს შეძლებ, შენ ყველაფერი შეგიძლია, შენ ამას დაამარცხებ, შენ თუ მოინდომებ, რომ ადამიანი არის თვითკმარი არსება თითქოს, რომ ადამიანს იქამდე მიდის საქმე, რომ გვიან შუა საუკუნეებში ესეთი სწავლება იყო საერთოდ და მიმდინარეობა, რომ ადამიანი თვითკმარი არსებაა და ადამიანის მონდომება საკმარისია ცხონებისათვის. ჩვენ უამრავი სიწმინდე გვაქვს, უამრავი წმინდანი გვაქვს. ეს მართლაც ღვთის სამადლობელი უნდა იყოს და არა თავმოსაწონებელი, რომ ჩვენ ამდენი ესეთი, თქვათ, მეფეები გვყავდა, ესეთი წმინდანები გვყავდა, ესეთი მოწამეები გვყავდა და აი თურმე, თქვათ, ჩვენ ვართ ეს. ანუ ეს არის პასუხისმგებლობა უფრო მეტად. რა თქმა უნდა, არა და არა. მამა ზაქარია, კიდევ ერთ საკითხს უნდა შევეხოთ, ალბათ, როდესაც ამ თემაზე ვსაუბრობთ, ახლა ვფიქრობდი, შესაძლოა ადამიანს ეგონოს რაღაცა მდგომარეობაში, რომ ის ამ ნებისგან არის თავისუფალი, მაგრამ
აი როდესაც რაღაცა მოცემულობაში აღმოჩნდება, მაგალითად მიიღებს გარკვეულ სოციალურ სტატუსს, თანამდებობრივად წაიწევს თქვათ წინ და ასე შემდეგ, ანუ რაღაცა მიეცემა შესაძლებლობა გამოვლენის. აი ამ დროს ხშირად ხო არ ტყუდებიან ადამიანები, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ვართ ჩვენი არჩევანი, ხო? აი პროცესი ნაკლებად არის ხოლმე მერე საინტერესო. მთავარია კონკრეტულ მომენტში რას ვირჩევთ, რა გადაწყვეტილებას ვიღებთ და აი აქ რამდენად არსებობს საფრთხეები და საშიშროება, რომ ჩვენ არ მოვდუნდეთ. და როგორც კი რაღაცა შესაძლებლობა მიეცემა ხოლმე ადამიანებს, მე სულად იცვლებიან და ალბათ თქვენც გსმენიათ, რომ აი ნახე დაწინაურდა და თურმე როგორი ყოფილა, როგორ შეიცვალა. იგივე მის გარემოში გარშემო ხდება ხოლმე, ჩნდება ასეთი შეკითხვები. ძალიან ხშირია შემთხვევა, როდესაც ადამიანი ამბობს ესეთ რამეს. ნუ მე ვეხმარები უბრალოდ ახლა მატერიალურად, თქვათ, ფინანსურად. 1, 2, 100, აი ყველას ხო ვერ დავეხმარებ. ძალიან ხშირია, როდესაც თქვათ თანამდებობაზე, თქვათ ყოველ პიროვნებასთან მიდის დასახმარებლად გაჭირვებული იქნება ეს თუ ნუ რაღაც რაც ჭირდება ნუ. და ყველას ვერ დაეხმარება და ამბობს იმართლებს თავს. აი ეს თავის მართლება არის ძალიან ცუდი. დავით მეფე წინასწარმეტყველიც რო დაეცა ის თუ თავის მართლებაში დარჩებოდა მაშინ არ იქნებოდა ის რაც დღეს გვაქვს. დავით აღმაშენებელი ამხელა პიროვნება წმინდანი მთელი ცხოვრება ბოლოს გალობანი სინანულისანი გაგვიტოვა. გუშინ წმინდა მეფეების არჩილისა და ლუარსების და მოწამეობრივად აღასრულეს. და დღეს თქვენ მიხეილ ყულოშვილი ახსენეთ დღეს მიხეილ ყულოშვილის ხსენება შეგვეწიოს მისი მადლი. და მე გეტყვით რომ დღეს არის კიდევ ესეთი დღე 25 წელი გავიდა კომანში მამა ანდრია ყურაშვილის გარდაახსრულებიდან მართლაც რომ მოწამეობრივად აღესრულა, ნუ ეხლა ის სხვა თემა ეკლესია როდის თქვათ რას იმსჯელებს თუ არ იმსჯელებს ეს სხვა თემაა, მაგრამ მისაბაძი მაგალითია და ჩვენ გვიხარია რომ თქვათ აი ესეთი თავდადებული პიროვნებები არსებობენ თუნდაც ჩვენს ერში, ხო? ეხლა აი ესეთი სიხარული რომ თქვათ აი ჩვენი ერისშვილი იქნება ის თუ სხვა ერისშვილი, რა თქმა უნდა, ნუ ახლა მე არ მიხარია ის რომ დაუშვათ იქ რუსებმა, აფხაზებმა, კაზაკებმა თუ სხვა ეთნოსის თქვა და სხვა ეროვნების წარმომადგენლებმა აწამეს, მაგრამ მიხარია ის რომ მაგალითია ის რომ ღვთის წინაშე წარსდგა გამართლებული ეს მიხარია. რა თქმა უნდა, ცოცხალი რო დარჩენილიყო არანაკლებ გამეხარდებოდა ძალიან ვახლობლობდით და მეგობრობდით, მაგრამ მან ეს აირჩია. და იური ანუაც ამ დროს ხარა ზუსტად არ ვიცით იმ დღეს იყო თუ რამოდენიმე დღის შემდეგ, მაგრამ იმ პერიოდში მამა ზაქარია თქვენ ახსენეთ წმინდა მეფეები და ჩვენი პატრიარქი ამბობს ხოლმე რომ სამარამემ შეიძლება დაღუპოს ადამიანი, ეს არის სილამაზე, ძალაუფლება და სიმდიდრე და სამივე ქონდაო წმინდა მეფე თამარს და ის გახდა წმინდანი და დღემდე ვებედრებით მას მეუხებას ღვთის წინაშე. ანუ არიან ადამიანები, რომლებიც ყველა განსაცდელს, ანუ ასე ვთქვი, საცდურს უფრო სწორად უძლებენ და მედგრადგანან არიან აკეთებენ ღვთისათვის საქმეებს და არ ამპარტავდებიან. აი როგორ შეიძლება რომ აი ეს მაგალითი ვთქვათ, ეს მაგალითები რა ჩვენ გვაქვს ისტორიის მანძილზე, საქართველოს ეკლესიის თუ ისე ისტორიის მანძილზე, რაღაცნაირად უფრო მეტად გავაცნობიეროთ და ჩვენს ცხოვრებაში მეტნაკლებად განმახორციელოთ. აი წმინდა მამათა ცხოვრებებშიც უამრავი მაგალითია მოყვანილი ასეთი დაუშვათ ის რომ ვიღაცას კარგი ხმა აქვს და ნუ ცნობილი მაგალითია სპირიდონ ტრიუმფუნტთან, ნუ აი დიაკვანი კვერექს რო ამბობდა, იმდენად ამომწონეთ ამბობდა, მართლაც საოცარი ხმა და საოცარი ესეთი მუსიკალური სმენა ჰქონდა. ნუ სპირიდონმა, წმინდა სპირიდონმა, ნუ აი დასაჯა და წაგერთვას ხმაო და საერთოდ დადუნდა და იმდენად მე შეინანა ისეთი შეწუხებული იყო რომ დაუბრუნდა მე, ნუ დაუბრუნდა წმინდა სპირიდონის თხოვნით უფალმა. აუბრუნა ეს მეტყველების უნარი, ოღონდ ძალიან ისეთ დაკნინებული, თქვათ იმეთი. უამრავი მაგალითია იმისი, რომ თქვათ აი მოთხრობილი პატერიკში ერთი მღვდელი ქადაგებისას ქადაგებდა ერთ მხარეს აი ბოროტი, თქვათ ჩასჩურჩულებდა, რომ რა მაგარი ხარ, რა კარგად ქადაგებ და რა ჩვენივრად მოგვეთ ესეთი
და გადასახა ჯვარი, რომ აი განვეთ ჩემგან მართლა სატანეო. ამ დროს მეორე მხრიდან მეუბნდა რომ რა ძლიერი ხარ, რა მაგარი ხარ, როგორი თავმდაბალი ხარ და არ დაემოს. ანუ ყველა მხრიდან ხა სილამაზით იქნება ეს სიმდიდრი, ძალაუფლებით, რომელიც მართლაც ძალიან ესეთი ძნელი დასაძლევია. თამარს ეს ყველაფერი ქონდა, მაგრამ ქონდა ღვთის სიყვარული, ქონდა თავმდაბლობა, ქონდა ვისიწმინდე, რომლითაც ჩვენ დღემდე თამარის მაგალითებით არა მარტო საზრდოობთ, აი გვიყვარს და მთელი საქართველოს მასშტაბით. მთელი საქართველოს მასშტაბით სადმე თუ რამ გაკეთებულა თამარის ეპოქაში, მანამდე თუ შემდეგ ყველაფერს თამარის სახელს ვარქმევთ. ეს სიყვარულის გამოხატულებაა ზუსტად და საოცარი თავმდაბლობა, საოცარი სიყვარული და მზრუნველობა გამოიჩინა. ფეხში შველი დადიოდა თამარი, როდესაც ვთქვათ, რაღაც ომში გააცილებდა თავის ჯარს და თავის მეომრებს, ლოცავდა და თვითონვე კერავდა შესამოსლებს და ურიგებდა სამღვდელოებას, რომ აი წირვები, განუწყვეტელი წირვა ლოცვა ყოფილიყო. ცნობილია, რომ ბრძოლის წინ ღამის თევის ლოცვას ატარებინებდა, ანუ სთხოვდა პატრიარქს, რომ ელოცათ მთელი საქართველოს მასშტაბით წარმოგიდგენიათ ღამის თევის ლოცვით ბრძოლის წინ. დავით აღმაშენებელი როგორი მლოცველი იყო და ну რაღაც ეს მაგალითებად უნდა გქონდეს და უნდა მიუბაძოთ. ამ ძალიან ბევრი მეფე ამას ვერ აკეთებდა და ვერ ახერხებდა. ჩვენ ყავდა მეფეები, რომლებიც პირიქით თავის ქვეშევრდომებს ჩაგრავდნენ და შეურაცხყოფას აყენებდნენ მისი ოჯახის წევრებს და ძალიან ცუდი რაღაცაც კი მოვიდა. მაგრამ მადლობა ხმარს გვაქვს ასეთი რა თქმა უნდა, ეს ჩვეულებია და ამიტომ ის რომ ქართველი ერი, ну მე ერზე მინდა მაინც უფრო გავაკეთო აქცენტი ვთქვა და ამდენი სიწმინდის პატრონი და მფლობელი ეს არის ღვთის მოწყალება და ჩვენი წინაპრების დამსახურება. ოღონდ ეს ჩვენი წინაპრების დამსახურება ჩვენ საამაყოდ თუ გვექნება მხოლოდ და ქედმაღლობისთვის გამოვიყენებთ ამას, რომ ჩვენ სხვა ერზე, სხვა ეთნოსზე ვთქვა უკეთესები ვართ, ეს არის დაღუპვის საწინდარი. როგორც მინდა ამბები ამბობენ, ქედმაღლობა მოკლე ჭკუის ნაყოფია და ალბათ უნდა გაურბოდეთ ამას. ძალიან დიდი მადლობა. საინტერესოა თქვენი მოსმენა. შევახსენოთ ტელემაყურებელს, ყოველწმინდა სამების საპატრიარქო ტაძრის დიაკონი ზაქარია გათენაძე გახდათ ჩვენი გადაცემის სტუმარი, ჩვენ ქედმაღლობაზე და თავმომწონებაზე ვსაუბრობთ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდით და გვიყურებთ, განვაგრძობთ გადაცემას. პირველად კოლუმბიის უნივერსიტეტის ისტორიაში ქართველმა 23 წლის გამომგონებელმა გიორგი მჭედნიშვილმა შექმნა მომავალი კომერციული თვითმფრინავი, რომელმაც NASA-ს უმაღლეს საინჟინრო გამოწვევაში გაიმარჯვა. გიორგი მჭედლიშვილი დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი არის. დავამატებ იმასაც, რომ გიორგი მჭედლიშვილი გახლავთ კოლუმბიის უნივერსიტეტის კურსდამთავრებული. დილამშვიდობისა, გიორგი, პირველ რიგში მოგილოცავთ ამ დიდ წარმატებას. პროექტი შენი ხელმძღვანელობით შეიქმნა, როგორც უკვე აღნიშნეთ, რას გულისხმობს მომავალი კომერციული თვითმფრინავი, რომ განვმარტოთ ჩვენს მაყურებელს? კი ბატონო, ეს იყო გამოწვევა, რომელიც გამოცხადდა NASA-ს და გერმანული კოსმოსური ცენტრის DLR-ის ერთობლივი ძალისხმევით. გამოწვევის მიზანი იყო, რომ ამერიკის მასშტაბით, როგორც საბაკალავრო თუ სამაგისტრო გუნდებს და გერმანიის მასშტაბით, თლიანად როგორც საბაკალავრო თუ სამაგისტრო გუნდებს შეგვექმნა მომავალი კომერციული თვითმფრინავი, რომელიც დააკმაყოფილებდა კრიტიკულ მოთხოვნებს, რომელიც აუცილებლად იმპლემენტირებული უნდა იყოს 2025-2035 წლებში. ეს მოიცავს საწვავის 50-დან 60%-მდე შემცირებას, აზოტის ოქსიდების და ნახშირბადის მონოქსიდის 75%-ზე ზევით შემცირებას და ხმაურის 32-52 დეციბალით შემცირებას. რა შეეხება უსაფრთხოების ნორმებს? რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გათვალისწინებულია. ჩვენ ვიყავით სამი ქვეჯგუფი, რომელიც ამ ასე ვთქვათ გუნდში ვიყავით გაერთიანებული, ეს არის ძრავის სისტემა, აეროდინამიკა და დიზაინი. რა თქმა უნდა, ყველა გუნდს ახასიათებს თავისი ასე ვთქვათ მიმართულება. ჩვენ მე პირადად ვიყავი ძრავის გუნდის თანახმწვანელი და ზოგადად ამ გუნდის თანახმწვანელი.
და მთავარი მიზანი ეს იყო, ამაზე ვიმუშავეთ. მე პირადად ვიმუშავე ძრავის სისტემის ოპტიმიზაციაზე, წვისა და გაგრილების სისტემის ოპტიმიზაციაზე და მოვახერხე იმ მოდელის შემუშავებით, იმ ტექნიკური მოდელის შემუშავებით მოვახერხეთ, რომ წვის შემცირება მოხდა 55%-ით და აზოტის ოქსიდების შემცირება მოხდა 77%-ით. ეს ფაქტობრივად ჰიბრიდი თვითმფრინავი გამოდის, რომელიც ეკოლოგია ძალიან აკალებად დააზიანებს. ეს არის ტურბოელექტრული ძრავის მქონე თვითმფრინავი. დღეს თვითმფრინავს აქვს ორი მთავარი ძრავა. ამ შემთხვევაში თვითმფრინავზე გადანაწილებული არის ეს ასე ვთქვათ ძრავა და პარალელურად თვითმფრინავი გამოიმუშავებს ელექტროენერგიას. გიორგი, ამ თემაზე კიდევ ვისაუბრეთ და ამ წარმატებაზე ბუნებრივია, უბრალოდ გულწრფელად მაინტერესებს და დარწმუნებული ვარ მაყურებლებისაც იქნება საინტერესო. როგორ მოხდა, აი რა გახდა თქვა თქვენთვის ის მთავარი ფაქტორი, რამაც განაპირობა თქვენი ავიაციით ასე დაინტერესება. ჩვენ ეთერს მიღმა საუბრობდით და გულწრფელად გამიკვირდა, რომ რაღაცა პერიოდი შიშიც კი გქონდათ. თუმცა ოცნებობდით სამხედრო ფრინავი გამხდარიყავ. სამხედრო ფრინავი მინდოდა გამხდარიყავ, მაგრამ როდესაც ეს წარსულში დარჩა? ანუ გეტყვით მოყვები 10-12 წელს რო ვიყავ, მივხვდი რომ ეს ოცნება ნაკლებად რეალიზდებოდა, მით უმეტეს საქართველოში ცოტა რთულად იქნებოდა ეს ყველაფერი. ნუ ეს რა თქმა უნდა ოცნების დონეზე იყო, რომ სამხედრო ფრინავი ვიყავი, მინდოდა გამოსულიყავი. ფრენის იმიტომ მეშინოდა, რომ სანამ შენ თავზე გამოცდიდი ფრენის სიმაღლის ყოველთვის მეშინოდა. მაგრამ შემდგომ ესაც იძლევა, რა თქმა უნდა, პირიქით შემდგომ ეს გიყვარდება ეს საქმე. ახლა როგორ თქვენ კითხოს რომ დავუბრუნდეთ, როგორ მოხდა, რომ ამ გამოწვევაში აი ავიაციის მიმართულებით წავედი, მე ფიზიკა მათემატიკა ვისწავლე ერლჰამის კოლეჯში, სადაც პირველად ჩავაბარე ამერიკაში წასვლისას. და 3 წელი იქ რომ ვისწავლე, გადავედი შემდგომ კოლუმბიის უნივერსიტეტში, სადაც ჩემმა მეგობარმა ილონ გორდონმა რომელიც ერთად ცხოვრობდით, შემდგომ ერთად გავუძეხით ამ გუნდს, მირჩია რომ ერთად გავძღოლოდით. ამ გუნდს იცოდა რომ მე ფიზიკა მათემატიკას ვსწავლობდი, იცოდა საქართველოში რომ რაღაც ოლიმპიადებში წარმატება მქონდა, ჩვენ ბევრს საუბრობდით რა უნდა გაკეთებულიყო მომავალი ავიაციისთვის და ეს იყო სუფთა კლასგარეშე შრომა, გულწრფელი ენთუზიაზმით გაგვამოძრავდა, ეს იყო სამოტივაციო ასე თქვა ძალა, რაც ქონდა რომ ჩვენ ერთად დავსწრიყავით, გვემუშავა. ეს იყო კლასგარეშე, ჩვენ არ ქონდა აერონავტიკის დეპარტამენტი კოლუმბიის უნივერსიტეტში. შესაბამისად ყოველკვირეულად ვიკრიბებოდით და მუშაობდით ამ პროექტზე. და გულწრფელი ვიქნებით თუ ვიტყვი იმას, რომ შესაძაც ამ პროექტზე დავიწყეთ მუშაობა, რა თქმა უნდა ის ფიზიკის ელემენტარული ფუნდამენტალური საკითხი რაც ეხება ფრენას, აფრენას ვიცოდი, მაგრამ თვითონ თვითფრინავი როგორ ფრინდება, ეს ნულზე საერთოდ არაფერი არ ვიცოდი. და მოხდა ისე რომ თავიდან ჯერ შევისწავლე როგორ არის სტანდარტული, აი 70-80-იანი წლებიდან პირველი იყო კვლევა, შემდგომ იმისგან ანალიზება დღეს რა ხდება ავიაციაში და შემდგომ შენი ტექნიკური ნაშრომი შექმნა, რომელიც იმაზე გაუმჯობესებული ვარიანტია, ვიდრე დღეს კეთდება და ზუსტად როდესაც NASA-ში მოხდა პრეზენტაცია, მოხდა იმის შესახებ, რომ უყვებოდით მეცნიერებს, რომლებიც დღეს მუშაობენ ამ პროექტის მიმართულებით, რომ აი ესე უნდა განვითარდეს. რამ განაპირობა თქვენი პროექტის წარმატება? რა იყო ის ძირითადი მიზეზი? როგორ გონიათ? ის მოდელი, რომელიც მე შევიმუშავე ძრავის სისტემის, ეს არის Pratt & Whitney-ს, რომელიც არის ყველაზე დიდი საინჟინრო კომპანია ამერიკაში, რომელსაც NASA-მ დაუკვეთა, რომ აი მიმართულებით, რომელიც შემდგომ NASA-მ უნივერსიტეტებს ამერიკისა და გერმანიის მასშტაბით გამოუცხადა ეს კონკურსი, შეექმნა ძრავა. ანუ რეალურად ეს არის მიმდინარე პროცესი, რომელსაც NASA კერძო თავის ასე ვთქვათ ფინანსებს იღებს კერძო კომპანიებისთვის, რომ მათ შექმნან და ამავდროულად ეძებენ უფასო, ასე ვთქვათ, უხეშად ვთქვათ, უფასო იდეებს. მოხდა ისე, რომ ის Pratt & Whitney კვლევის მეორე ფაზაში იყო ძრავის სისტემის და როდესაც ჩვენ ამაზე მუშაობდით, მარტო პირველი ფაზა იყო დასრულებული. მაგრამ მე აუცილებლად უნდა დამედო ის ჩემიახლებული ხედვა, რომელიც მეორე ფაზის, ასე ვთქვათ, შედეგებს გარკვეულწილად დაემთხვეოდა. და მოხდა ისე, რომ ის ძრავის მოდელი, ძრავის სისტემის მოდელი, რომელიც მე შევიმუშავე, წვის გაგრილებისა და სისტემის ოპტიმიზაციის მოდელი, შემდგომ, როდესაც ჩვენ უკვე გავაგზავნეთ ნაშრომი NASA-ში, რომელსაც ამის შემდგომ გამოქვეყნდა ნაშრომი Pratt & Whitney-ს ოფიციალურ საიტზე, დაემთხვა მათ მოდელს და შემდგომ მე პირადად მქონდა შესაძლებლობა, რომ იმ მთავარ ინჟინერს შეხვედროდი NASA-ში, ვინც ამ მიმართულებით მუშაობს და ალბათ ეს გახდა განმაპირობებელი ფაქტორი. წარმატებისა. გიორგი,
რამდენად მნიშვნელოვანი იყო თქვენთვის, აი წეგან თქვით, რომ ფაქტობრივად არ მქონდა წარმოდგენა, მაგრამ დაინტერესების შემთხვევაში ეტაპობრივად შეისწავლეთ აი ეს მართლაც ძალიან მრავალფეროვანი და კომპლექსური სისტემა. გურამ ქართველიშვილის გარეშე ავიაციის ალექსანდრე უკაცრავად წარმატება წარმოუდგენელი იქნებოდა და თქვენთვის როგორც ქართველისთვის ვთქვათ, რამდენად მნიშვნელოვანია და ცხადია რომ ალბათ გაეცნობოდით თქვენ მის ცხოვრებასაც და ესეც ალბათ ერთგვარი мотиваცია იყო თქვენთვის და საამაყო ფაქტორი როგორც ქართველისთვის. რა თქმა უნდა, პირველი მთავარი ასე ვთქვათ, კითხვას რომელსაც გაეცა პასუხი, თუნდაც ამ გამოწვევაში გამარჯვებით, არის რომ შეუძლებელი არაფერი არ არის და შრომა ფასდება. და თავი რწმენა რა დღის ბოლოს ყველაფერი დადის რწმენაზე თუ შენ ჯერა იმის რასაც აკეთებ და რასაც მკეთებაც გიყვარს არ აქვს მნიშვნელობა რამდენად რთულ გზას გადიხარ ნებისმიერ პატარა დამარცხებები რომელიც ჩვენ ერთი წლის განმავლობაში ძალიან ბევრი ქონდა აი ამ დამარცხებებით შეგიძლია ისწავლო გურამ ეს ალექსანდრე ქართველიშვილის ისტორიაც ზუსტად ესე წარიმართა რა მთელი ცხოვრების განმავლობაში ეს ადამიანი იბრძოდა იმისთვის რომ უკეთესი ასე თქვა თავისი წვლილი შეეტანა მუდმივად ამტკიცებდა ამას რომ ყველგან ამტკიცებდა და ამერიკაშიც მას ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ის არის ამერიკული ბომბდაშენის შექმნელი მეორე მსოფლიო ომის დროს რომელმაც ჩვენ ძალიან დიდი წვლილი იქონია გამარჯვებაში ამერიკისთვის ყოველ შემთხვევაში ის ძალიან ისტორიული ფიგურაა ამერიკის ისტორიისთვისაც და რა თქმა უნდა ძალიან პოპულარული ადამიანი არის ავიაციის სფეროში ამერიკაში ძალიან დიდი ნასაშიც რა თქმა უნდა ეს ადამიანის შესახებ ყველა მიცოდა ეს დაახლოებით ისეთი ადამიანია ამერიკის ისტორიისთვის როგორც როდესაც რაღაც რევოლუციური რაღაც გამოგონება ხდება, რომელიც შემდგომ ძალიან დიდ მნიშვნელობას იქონიებს. ხოთშორ საქართველოში ცოტა უფრო გვიან შეიტყვეს მის შესახებ, თუმცა დღესდღეობით არსებობს მუზეუმი, სადაც მის მიერ შექმნილების დათვალიერება შეიძლება. მეც ეს წავიკითხე, მოვისმინე და ძალიან სასიხარულოა რა. რაც შეეხება ფინანსურ სარგებელს, საინტერესოა, თუ გქონდათ, თუ ეს იყო უბრალოდ ენთუზიაზმი? ფინანსური სარგებელი ხო პირველი რთულია სტუდენტებმა რაც არ უნდა ძალიან მაგარი სტუდენტი იყო ამის კაპიტალიზაცია მოახდინო რეალურ ცხოვრებაში შესაძაც ის სამთავრობო ინსტიტუციასთან გაქვს შეხება ეს რო ყოფილიყო ჩვენი კერძო 12 კაციანი გუნდი რომელიც კერძო რაღაც კომპანიისთვის მუშაობთ მაშინ იქნებოდა ფინანსური სარგებელი მაგრამ სიმართლე გითხრათ ის მთავარი მიზანი რატომაც ჩვენ მივიღეთ ამ შეჯიბრში გამოწვევაში მონაწილეობა იყო რომ ჩვენ გულწრფელად გვჯეროდა იმის რომ არსებობდა თეორიული შანსი რომ იმ 100 და მეტ უნივერსიტეტს შორის რომელიც წარმოდგენილი იყო ამ შეჯიბრში გავიმარჯვებდით ყოველ შემთხვევაში თეორიული შანსი არსებობდა იმის რომ რაღაცა შეიძლება წვლილი შეგვეტანა მომავალი კომერციული ავიაციის განვითარებაში როდესაც მოხდება ამ იდეის იმპლემენტაცია მოხდება 2025 წლების შუალედში როდესაც კიდევ როგორ ხედავ დღეს 25-35 წლების ავიაციას თქვა რა გარდატეხა შეიძლება მოხდეს იგივე ჰიბრიდულ თვითმფრინავებს ეს იქნება რთული პროცესი და ასევე უსაფრთხოების თვალსაზრისით რაც ალბათ ბევრს ეშინია ფრენის და მათთვის საინტერესო იქნება უსაფრთხოების თვალსაზრისით რა შეიძლება შეიცვალოს ისედაც ვიცით რომ სტატისტიკურად ყველაზე უსაფრთხო ტრანსპორტი არის მაგრამ ნებისმიერ ახალ განვითარებულ ტექნოლოგიას სჭირდება გამოცდა, ტესტირება. 2025 წლამდე არის 7 წელიწადი. მე გუშინ წავიკითხე სხვადასხვა სტატია. ჩემ მეგობარმა მითხრა რომ გონი შენ CDS უკვე იყენებენო, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა არ მგონია ჩემ CDS იყენებდნენ. ბევრად ასე თქვა ჭკვიანი ადამიანები არიან სავარაუდოდ NASA-ში გამოცდილი ადამიანები, მაგრამ ისინი მუშაობენ ბიზნეს ჯეტის, ასე თქვა ბიზნეს აკომერციულ თვითმფრინავის ტესტირებაზე დღეს. უკვე ტესტავენ. 2025 წლამდე მოხდება ამ თვითმფრინავის კომერციული თვითმფრინავის დატესტვა, უხეშად რო ვთქვათ. შემდგომ წარმომიდგენია, როგორც აი დღეს ჩვენ უკვე ნელ-ნელა ხედავთ, რომ ელექტრული ჰიბრიდი მანქანები ძალიან მრავლად არის უკვე თუნდაც საქართველოში. მომავლის მანქანებს. დიახ, გაცხადებული აქვს გერმანიის 2040 წლისთვის უკვე ყველა მანქანა ელექტრული უნდა იყოს. აი ეს არის ქვეყანაზე, ასე ვთქვათ, სახელმწიფოზე დამოკიდებული თუ რას გააკეთებს. შეიძლება ჩვენ გქონდეს ჰიბრიდი თვითმფრინავები, ბევრად სუფთა, ბევრად სწრაფი, ბევრად უსაფრთხო ასევე. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრად უსაფრთხო თვითმფრინავები. უსაფრთხოებასაც შეეხება არსებობს გარკვეული სტანდარტი საინჟინრო მიმართულებით, რომელიც დაცული უნდა იყოს, რა თქმა უნდა. გასაგებია. და შესაბამისად შეიძლება რომელიღაც ქვეყანაში არ იყოს ამ მიმართულებით, ასე ვთქვათ, ყველა თვითმფრინავი ჰიბრიდი, მაგრამ იმ ქვეყნებში რომლებიც განაცხადებენ, რომ უნდათ იქნება. სამავო გეგმებზეც უნდა კითხოთ, აღარ დაგვრჩა ბევრი დრო.
როგორ გესახება თქვენი მომავალი სახედავთ თქვენ. და გარდა მაგისა, ვიცით რომ საქართველოშიც არაერთ პროექტში ხართ ჩართული და მინდა რომ მოვასწროთ და ამის შესახებაც მოვუყვებით. მიუხედავად იმისა, რომ თუნდაც სამხედრო წარმოებების თვითმფრინავებისგან, Lockheed Martin-ისგან, NASA-დან მქონდა შემოთავაზება, რომ წასულიყავ პროკლებით მიმართულებით, დაბრუნდი საქართველოში, რადგან მუშაობ აგრობიზნესის მიმართულებით, ჩამოყალიბებული აქვს საკონსულტაციო ფირმა და წარმოადგენს ამერიკული საერთაშორისო აგრობიზნესის საკონსულტაციო და საინვესტიციო სერვისების ფირმის ოფიციალურ პარტნიორ საქართველოში და ფიქრობ, რომ ის რესურსი, რომელიც საქართველოს აქვს აგრობიზნესის მიმართულებით, უნდა იქნეს მაქსიმალურად გამოყენებული. მუშაობ კონკრეტული სასათბურე პროექტების მიმართულებით იმერეთის რეგიონში, რაც ყველაზე მთავარია, სახელმწიფოსგან დღეს არის ძალიან დიდი ხელშეწყობა ამ მიმართულებით, ხდება ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი სასათბურე მეურნეობის მიმართულებით და ჩემი მთავარი მიზანი ამ შემთხვევაში არის ის, რომ ვითამაშო უხეშად რო ვთქვათ როლი იმ ამერიკულ მაღალსაფინანსო ინსტიტუციებს შორის და საქართველოს კერძო სექტორს შორის, რომელსაც კიდევ ერთხელ მოვუწოდებ, რომ იაქტიურონ დღევანდელი კვერცხი არ უნდა ერჩინოს ქართულ სექტორს ხვალინდელ ქათამს, იმიტომ რომ ხვალინდელი ქათამი კიდევ ბევრი. ანუ უცებ მოგებაზე არ უნდა ვიყოთ ორიენტირებული. კი, 100%, აგრობიზნესი არის 4 ბიზნესი, ეს არის 4 წლიანი პერსპექტივა. რომელიც რა თქმა უნდა, რომელიც შემდგომ აუცილებლად ბევრად მეტ დოლარს მოიტანს და ძალიან ბევრ ადამიანს სოფლად შემოსუბუქებს, პირიქით გაუხალისებს ცხოვრებას, რადგან მათ ეს ექნება საშუალება დასაქმდნენ თავის ქვეყანას გამოადგენენ. რაც თავი ეს არის იქნება ქართული პროექტი. ის მიწა, რომელზეც თუნდაც ეს პროექტები განხორციელდება სახელმწიფო საკუთრებაში არის, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ეს არის ერთი პროექტი და მეორე არის მე მუშაობ მაღალტექნოლოგიურ სტარტაპში, Kepler-Tech და ეს არის დეცენტრალიზირებული პლატფორმა და ვეხმარებით იდეის ავტორებს, ინჟინრებს თავისი იდეის განხორციელებაში. რეალურად სტარტაპერებს ვეხმარებით თავიანთი, ასე ვთქვათ, დამატებითი კაპიტალის მოსაძიებლად ინვესტორებისაგან, ესაც ღია პლატფორმის საშუალებით ხდება, რადგან დღეს ასე ვთქვათ, ბაზრის მოთამაშეები ძალიან სეგრეგირებულები არიან. რთულია რომ დაიწყო ახალი კომპანია და შემდგომ მოიზიდო დამატებითი ინვესტიცია შენ კომპანიაში რომ განავითარო და ჩვენ ვეხმარებით რომ აი რაც ტექნოპარკია დაახლოებით მაგის ასე ვთქვათ ონლაინ ვერსია, ბევრად გამარტივებული, ბევრად ასე ვთქვათ შეგიძლია შენი ჩადებული ინვესტიცია განახო სად მწავა ეს ასე ვთქვათ შენი ინვესტიცია ანალოგიურად ადამიანებს შეიძლება თუ ერთად იმუშაონ გარკვეულ იდეებზე და ჩვენ შემოდგომაზე გეგმავთ რომ შევკრიბოთ საქართველოს მასშტაბით ყველაზე ესე ვთქვათ ჭკვიანი ინჟინრები, პროგრამისტები, ვებ დიზაინერები, ადამიანები, რომლებიც დაინტერესებულია რაღაცა პროდუქტის, მაღალტექნოლოგიურ პროდუქტის შექმნაზე და მიგეგმება რომ ჩამოვიყანოთ ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა ამერიკის, უახლესი ამერიკის ისტორიისთვის. ერთადერთი ვიტყვი რომ NASA-თან აქვს ძალიან სერიოზული სახელი და გვარი? ჯერ ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მე არ შემიძლია თქვა სანამ ეს არ იქნება დასრულებული, მაგრამ ეს იქნება ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა, ძალიან мотиваციის მიმცემი ქართველი ახალგაზრდებისთვის და ფიქრობ შესაბამისად შედეგის მომტანიც. შედეგის მომტანი, რადგან შეიძლება რომ ერთმა საუბარმა ისეთი ადამიანისაგან, რომელსაც ცხოვრების განმავლობაში მართლა გენიალური ძალიან ბევრი რამ აქვს გაკეთებული, მისმა ერთმა მონაყოლმა შეიძლება რომ შეცვალოს შენი მთელი ცხოვრება. ყოველ შემთხვევაში აი ჩვენი ამ გამოწვევის პარალელურად ჩვენი მრჩეველი იყო ასტრონავტი მაიკ მასიმინო, რომელმაც ჰაბლის ტელესკოპის ოფიციალური შეკეთება განახორციელა. პარალელურად ის ჩემი პროფესორიც იყო სხვა კლასის მიმართულებით და და მისმა ერთმა ისტორიამ გამილმა გზამ მოგწო ჩვენი мотиваცია მარტო იმის რომ ყველაფერი ცხოვრებაში არის შესაძლებელი თუ არსებობს რწმენა და ჯერა იმისაც აკეთებ. მე დარწმუნებული ვარ ასევე თქვენ იქნებით ძალიან ბევრისთვის მისაბაძი და სამაგალითოა ის რომ თქვენ პირდაპირ ეთერში თქვით ახლა რომ NASA-სგან ქონდათ შემოთავაზება გემუშაოთ სხვადასხვა მიმართულებით, თუმცა თქვენ არჩიეთ სამშობლოში დაბრუნება ეს ძალიან მნიშვნელოვანია და დასაფასებელია გილოცავთ თქვენი ყველა ქართველის წარმატება ნებისმიერ სფეროში. მე ვიტყოდი მეტი გიორგი მჭედლიშვილი საქართველოს. მაყურებელს კი შევახსენებ რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო კოლუმბიის უნივერსიტეტის კურსდამთავრებული გიორგი მჭედლიშვილი, რომლის ხელმძღვანელობით შექმნილმა პროექტმაც ავიაციის სფეროში NASA-ს უმაღლეს საინჟინრო გამოწვევაში გაიმარჯვა. გრძელდება გადაცემა სიუჟეტში მოგთავაზებთ ახლა ზაფხულის დადგომასთან ერთად იმატა მზით დამწრობებმაც თუ როგორ დავაღწიოთ თავი ამ გართულებებს ამის შესახებ სიუჟეტი ჩვენმა ჟურნალისტმა ქეთევამ მაშაკიძემ მოამზადა და ერთად ნახოთ ის.
წელს საოცრად ცხელი ზაფხული გვაქვს. Როგორც ჩვენ გამოვიკითხეთ, მზისა და სიცხის მოყვარული ადამიანებისთვისაც წლევანდელი წელი გაუსაძლისია. მიუხედავად ამისა, ჩვენს გარშემო უამრავი ადამიანია, ვინც მზის ხივებს კი არ ემალება, არამედ მზეზე დიდ დროს ატარებს. საზაფხულო დასვენებას ყოველთვის თან ახლავს ისეთი პრობლემა, როგორიც დამწრობა. ჩვენ მოგიყვებით, როგორ უნდა დაიცვათ თავი მზით დამწრობისგან, რომ ზაფხულმა, რომელსაც ასე ველოდებით, მხოლოდ სასიამოვნო მოგონებები დაგვიტოვოს. რუჯის მიღების დროს იყენებთ თუ არა დამცავ საშუალებებს? აუცილებლად. მიგიღია თუ არა დამწრობა? რა თქმა უნდა, ყველასავით. ძალიან ხა თეთრი ფითქინა არა ვარ და აქედან გამომდინარე, ხა რაღაც ისეთი ფორმა არ მაქვს მიღებული, მაგრამ დამწვარი ვარ. არა, არ ღებულობ. კი, როგორ არა, როცა ზღვაზე მივდივარ, აუცილებლად. მიგიღიათ თუ არა დამწრობა ამ პატარას თუ გონიათ? არა, არასოდეს. საერთოდ არ ვიღებ რუჯს. რუჯის მიღების დროს დამცავ საშუალებებს იყენებთ? კი, ზოგადად კი ვიყენებ ხოლმე. და დამწრობა თუ მიგიღია რა ხარისხის ყოფილა? მიმიღია დამწრობა, მაგრამ ესეთი რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი და ცუდი არა. არ ვიღებ. რუჯის მიღების დროს დამცავ საშუალებას იყენებ თუ არა? რა თქმა უნდა, ვიყენებ. და დამწრობა მიგიღია თუ არა? დამწრობა მიმიღია, როგორ არა მზისგან. შარშან ზაფხულს საკმაოდ ისე დავიწვი. ხო არ გამოგიყენებია რამე საშუალებები, მაგალითად დეღვის ნახარში ან რამე ამის გამო? მსგავსი არა, ჯერჯერობით თავი არ მძულს. როგორც გამოკითხულთა უმრავლესობა აღნიშნავს, დამწრობა სხვადასხვა სირთულით თითქმის ყველას აქვს მიღებული. ზაფხულის დაწყებასთან ერთად იმატა დამწრობის შემთხვევებმაც. როგორც დამწრობის ცენტრის ხელმძღვანელი ექიმი გუგა ქაშიბაძე გვეუბნება, აღნიშნული პრობლემით უკვე საკმაოდ ბევრი პაციენტი მიიღეს. მისი თქმით, რაც არ უნდა გასაოცარი იყოს, ლეღვის ნახარშით გამოწვეული დამწრობა წლევანდელ წელსაც აქტუალურია. რატომღაც მთელ ჩვენ ცენტრს გვეგონდა რომ წლევანდელ წელს გაცლებთ ცოტა პაციენტი გვეყოლებოდა მზით დამწრობით, იმიტომ რომ ეს არის დაზიანება და ტრაუმა, რომელიც თავიდან აცილება, თავისუფლად შეიძლება თუ თქვათ ოდნავ დაკვირვებულები და ოდნავ ყურადღებიანები ვიქნებით. მაგრამ ჯერ ახლა სეზონი ახალი დაწყებულია და ჩვენ მოლოდინსაც რა თქმა უნდა სამწუხაროდ აჭარბებს, იმიტომ რომ უკვე 80 პაციენტმა მიიღო სერვიზით დამწრობის ცენტრში, აქედან 80-დან 22 პაციენტი სტაციონარში მოხვდა, ამ წუთას წევს 4 პაციენტი სტაციონარში, აქედან 3 ბავშვია ჩვენ და სამწუხაროდ. აქვე აღნიშნა რომ 11 საათამდე თავისუფლად შეგვიძლია თქვა უსაფრთხოდ ვიყოთ მზის გულზე და 5 საათის მერე 11-5-მდე მით უმეტეს თვისაც რუჯი არა აქვს და თეთრი ფერის კანი აქვს, სახიფათოც კი არის თქვა მზის გულზე ყოფნა. ბევრი შემთხვევაა, როცა ადამიანები დაუდევრობით იღებენ დამწრობას, მაგალითად იყენებენ სხვადასხვა საშუალებებს, რომ უფრო მეტად მიიღონ რუჯი. საბოლოოდ კი ხდება ისე რომ რუჯის მაგივრად სახეზე მძიმე დამწრობას ვიღებთ. არ არსებობს ადამიანი, თქვა ვინმე ამირანი, ვინც წაისვა ესეთი საშუალება და მას რაღაც თავის თაობაში გამორჩეული რუჯი ან ისეთი იერი მიიღო, რომ სწორობა ქონდეს თქვა ამირანზე. აი ესეთი საშუალებების წასმა და თქვა თვით დაზიანება და დამწრობის ცენტრის გაცნობა არის ერთი და იგივე. მას არ ჭირდება მზის ხიებზე გასვლა, რომ თქვა გადავივლოთ ეს ფოთლების ნახარში და თვალის შუქზე ეგრეთ წოდათ გავისაიდოთ, გავტანტალდეთ, ხო, მაინც ქიმიურად დამწრობას მივიღებთ. ასევე თქვა სხვა საშუალებები, მთელი ქიმიური ფორმულებია, სხვა ინგრედიენტებია, დაწყებული საჭმელი სოდიდან კრახმალი დამთავრებული, გენდერული თანასწორობა დაცულიო აქვს მამაკაცებს, იმიტომ რომ დაახლოებით თანაბარი რაოდენობაა რუჯის მოყვარულების, თქვა და მამაკაცების და ქალბატონების. რამოდენიმე დღეს წინ ისეთი ბრგე მამაკაცი ყავდა, რომელსაც თქვა და ვაშკაცური კაცური და უკითხე მეთქი დაიწყე რატომღაც მეგონა რომ მეტყოდა რომ თევზაობის დროს და არა რუჯი მინდა და მიმეღო. და მაინც თუ მოხდა ისე რომ მიიღეთ დამწრობა, გართულებების თავიდან ასაცილებლად აუცილებელია გაითვალისწინოთ ექიმის რჩევები. იმ შემთხვევაში თუ სიმპტომები დამძიმდა, მაშინ ექიმთან ვიზიტი გარდაუვალი ხდება. ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ მზის გულზე ჩვენი ხანგრძლივად ყოფნისას ტკივილი არა აქვს, კანი ჯერჯერობით ვერ ხვდება რომ მან დამწრობა მიიღო. ამიტომ ჯობია ესეთ დროს რაც შეიძლება სწრაფად გადავიდეთ ჭრდილში, შედარებით უსაფრთხო გრილ ადგილას მივიღოთ გამოყუჩებელი რათა თქვა ტკივილი დისკომფორტი ნელ-ნელა მოგვეხსნას, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი წყლით დატვირთვა, დიდი რაოდენობით სითხეების მიღება. მე ხარ რასაც უყურებთ, ერთ დღეში 2 კვირის რუჯს თანაბარს ლამას ვერანაირად ვერ მივიღებთ. რაც არ უნდა მეჭიდაოთ ბუნებას ვერ მოუგებთ. ყველა თანხმდება, ბარში დაისვენებ თუ მთაში, იმისთვის რომ შენმა არ დადეგებმა სასიამოვნოდ გართულებების გარეშე ჩაიაროს, აუცილებელია ელემენტარული ცოდნა თუ როგორ მოვიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში. თუ კი ექიმი
მის რჩევებსაც გაითვალისწინეთ, მაშინ გვერწმუნეთ, სახლში დაბრუნებულები სამუშაო პროცესს უფრო აქტიურად და ნაყოფიერად შეუდგებით. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და განვაგრძობთ გადაცემას ეკოლოგიაზე საუბრით. შემოგვიერთდა სტუმარი საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ატმოსფერული ჰაერის სამმართველოს უფროსი ბატონი ნოე მეგრელიშვილი. დილობშტობისა ბატონო ნოე. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. გავრცელდა ინფორმაცია რომ ყველაზე მეტად ჰაერის დაბინძურების მხრივ გამოირჩევა წერეთლის გამზირი. ზოგადად რა მდგომარეობა არის დედაქალაქში ჰაერის დაბინძურების თვალსაზრისით საინტერესოა და რატომ მაინც წერეთლის გამზირი რა უკავშირდება ეს ფაქტი? მოგახსენეთ, ზოგადსურაც რაც შეეხება ძირითადად ორი დაბინძურების პრობლემა გვაქვს. უწყვეტად ვაკვირდებით ესე ვთქვათ ძირითად დაბინძურებლებს, ეს არის დაახლოებით 6 ნივთიერება, რომელთაგან ცოტა მსხვილი ფრაქციის მტვერია პრობლემური და აზოტის ორჟანგი. ანუ პირველი წყარო, ანუ მტვრის წყარო არის დიდწილად სამშენებლო სექტორი, ღია გრუნტი, ანუ გაზონით დაუფარავი მიწა. ტრანსპორტსაც თავის წილი შეაქვს ამ ნივთიერებით დაბინძურებაში. რაც შეეხება აზოტის ორჟანგს, მეორე პრობლემურ დაბინძურებელს აქვს სუფთა წვის პროდუქტია და შესაბამისად საწვავის წვის ხარისხზეა დამოკიდებული, რამდენად კარგად იწვის საწვავი. ამის წყარო რა თქმა უნდა არის ავტოტრანსპორტი, უმთავრესად დედაქალაქშიც და ქვეყანაშიც და რაც უფრო გაუმართავია ნამდვილად ავტოპარკი, რაც უფრო მოძველებულია, რაც უფრო ტექნიკურად გაუმართავია, იმით უფრო დიდი რაოდენობით იფრქვევა ეს ნივთიერება ჰაერში. საბედნიეროდ სხვა ნივთიერებების კუთხით არ გვაქვს გადაჭარბება, მაგალითად ძალიან დადებითი ტენდენცია გვაქვს გოგირდის დიოქსიდის კუთხით, იმიტომ რომ საწვავში გოგირდის დიოქსიდს ყოველწლიურად ვამცირებთ და მაგალითად 2012 წლიდან 2017 წლამდე ბენზინში 25-ჯერ შევამცირეთ გოგირდის შემცველობა. დღეს ქვეყანა მოიხმარს Euro 5 სტანდარტის ბენზინს, სადაც გოგირდის შემცველობა ულტრამცირე რაოდენობით არის. ეს არის კონკრეტული მაგალითი და კონკრეტულ დადებით და სწორ გადაწყვეტილებას, რა დადებითი შედეგი შეიძლება მოყვეს. გამოწვევა არის, როგორც აღნიშნეთ, ტექნიკური გაუმართავი, ტექნიკურად გაუმართავი. და დედაქალაქის მერია რომ მოაგვარებს. ხო, ეს დედაქალაქის მერის კომპეტენციას ცდება ტექნოლოგიების საკითხი, უფრო სახელმწიფო საკითხი ეკონომიკის. ხო, მიკროავტობუსები და არა მარტო მიკრო, ყვითელი ავტობუსებიც ორივე ნამდვილად პრობლემას წარმოადგენს, თუმცა მთლიანად ავტოპარკია, ესე ვთქვათ, ტექნიკურად გასამართი და ზოგადად გასაახალგაზრდავებელი. ბუნებრივია რომ გექნებათ გარკვეული კონცეფცია გარდა იმისა, რაზეც ახლა ისაუბრეთ, კიდევ იქნება რაღაცა რიგი ფაქტორები გასათვალისწინებელი, რისი დაცვითაც, თქვათ და აღმოფხვით პრობლემებისა დიდი ნაწილი მოგვარდება და გაცილებით სუფთა ჰაერს მივიღებთ ქალაქში. აი რა ვადებში არის თუ შესაძლებელია ამაზე საუბარი ბატონო ნოე, ჩვენ მივიღოთ უკეთესი ჰაერი, იგივე საგანგაშო სტატისტიკა წერეთლის გამზირი ვახსენეთ. თუნდაც აი ამ ტერიტორიაზე საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია ეს. ნამდვილად ჰაერის ხარისხის გაუმჯობესება არ არის ერთ დღეში და ორ დღეში არ ხდება, რა თქმა უნდა, სჭირდება საკმაოდ სერიოზული ღონისძიებების, კომპლექსური ღონისძიებების გატარება. ავტოტრანსპორტი არის ძალიან კომპლექსური თემა, მრავალ ფაქტორზეა დამოკიდებული ავტოტრანსპორტიდან გაფრქვევა, როგორც აღნიშნეთ, ეს არის საწვავის ხარისხი, ტექნიკური გამართულება, მოძრაობის რეგულირება, გზის საფარი და ასე შემდეგ. ნაკლების სიმწვანე ნაკლების სიმწვანეც რა თქმა უნდა ძალიან სერიოზულია ის აღქმა რაც არის ქალაქში რომ გვაქვს საშინელი ვითარება რაც პრინციპში თლად ესე კატასტროფული ვითარება არ არის ეს აღქმა სწორედ მოდის იქიდან რომ ქალაქში აღარ დარჩა რეკრეაციული ზონა პრაქტიკულად გამწვანების ადგილი დაიკავა შენობებმა და ქალაქი გახდა ადამიანისთვის მაინდა-მაინც სასიამოვნო გარემო არ არის ქალაქში უფრო შენობებისთვის და ავტომობილებისთვისაა თითქოს დღეს თბილისი ვიდრე ადამიანისთვის აი ეს აღქმა ძალიან ამძაფრებს ჰაერის დაბინძურების პრობლემის აღქმას ესე ვთქვათ გაცილებით უფრო მძაფრად აღიქმება ჰაერის დაბინძურება ვიდრე რეალურად გვაქვს თუმცა პრობლემა რა თქმა უნდა ძალიან სერიოზულია რაც შეეხება კონკრეტულ ღონისძიებებს საბედნიეროდ შარშან მთავრობამ მიიღო სახელმწიფო პროგრამა ჩვენი სამინისტროს ინიციატივით შეიქმნა ეს ჰაერის ხარისხის თბილისის ჰაერის ხარისხის გაუმჯობესების პროგრამა ესე ვთქვათ ეს არის 40 პუნქტიანი გეგმა კონკრეტული 40 ღონისძიებაა გაწერილი რა უნდა გაკეთდეს იმისთვის რომ გაუმჯობესდეს ჰაერის ხარისხი ეს არის 2017-20 წლის გეგმა და 20 წლისთვის
მანამდეც იმედი გვაქვს, რომ გვექნება დადებითი შედეგი, თუმცა 2020 წლისთვის მნიშვნელოვანი გაუმჯობესება უნდა გქონდეს ამ კუთხით. რა თქმა უნდა, პროგრამა ეხება უმთავრესად ავტოტრანსპორტის სექტორს, არის ავტოპარკის ტექნიკურ გამართულობაზე საუბარი. მოთხოვნებია პარკის გაახალგაზრდობაზე, უფრო სუფთა ტექნოლოგიების წახალისებაზე, ჰიბრიდების, ელექტრომობილების, ისედაც წახალისებაზე, მაგრამ კიდევ უფრო წახალისებაზე, აუცილებლად საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებაზე და ცნობიერების ამაღლება შედის ცალკე. ჩვენ თითქოს არ გვაქვს მაინც და მაინც ესე მძაფრად ამის განცდა, რომ მართლაც თითოეულ ჩვენ არასწორად გადადგმულ ნაბიჯს და რაღაცა ზედაპირულ დამოკიდებულებას მოაქვს აი ეს საერთო კატასტროფული შედეგი, რასაც ყველა ერთად ვხედავთ და ვებრძვით ახლა უკვე და თქვენ ბრძანეთ, რომ პარადოქსია, მაგრამ დაბინძურება უფრო სწრაფად ხდება, ვიდრე ამისგან გათავისუფლება და გაწმენდა, ეს უფრო ხანგრძლივი პროცესია და თითქოს ვერ ვიაზრებთ ამას და ეს ალბათ მნიშვნელოვანია, რომ რაღაცნაირი პროექტებით მოხდეს საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაც. ნამდვილად ცალკე პუნქტია, ცალკე განყოფილება ეთმობა პროგრამაში ცნობიერების ამაღლებას, იმიტომ რომ როგორც აღნიშნეთ, ტრანსპორტია ძირითადი დამბინძურებელი დედაქალაქის და ზოგადად ქვეყანაში უმთავრესად. ტრანსპორტი ეხება თითოეულ ჩვენგანს, ანუ ადამიანი თითოეულმა ჩვენგანმა ასე ქაოტური განაშენიანებაც, მშენებლობა. კი ბატონო, მშენებლობა ეს მეორე სექტორია, ძალიან სერიოზული, არა მარტო ქაოტური განაშენიანება და განიავების შეფერხება, არამედ თვითონ მშენებლობის პროცესი არის ძალიან სერიოზული წყარო. დარღვევა პროცესისა. კი ბატონო, ზუსტად სტანდარტის გასამკაცრებელია, თუმცა არსებული მინიმალური სტანდარტის დაცვაც პრაქტიკულად არ ხდება, თვალნათლივ ხედავთ, რომ ბადეები ძალიან იშვიათად. არა ბადეები ბატონოე, ხა სხვა პრობლემას არ შევეხებით, მაგრამ რადგან მშენებლობაზე ვსაუბრობთ, ელემენტარულად მუშების და ხელოსნების უსაფრთხოება არ არის დაცული, არაერთი თუმცა ეს სხვა თემა არის. ამ კუთხით ზედამხედველობა რომ უნდა გამკაცრდეს, ამ პროგრამაშიც წერია, არა მარტო სტანდარტის, არამედ ზედამხედველობის გამკაცრება თემა, რომელიც საფრთხე რამდენი წელი ვერ მოგვარდა. ბატონო, რაც შეეხება იმ ინფორმაციას, რომელიც ბოლო ხანებში გავრცელდა, რომ 300% დაჭარბებს ჰაერის დაბინძურების დონე დასაშვებ ნორმას და სხვას, ამის შესახებ რას გვეტყვით, ეს სიმართლეა? მოგახსენებთ, რასთან გვაქვს საქმე, ეს არის კონკრეტულად ერთი ნივთიერების უმცირესი ზომის მტვრის ნაწილაკის PM2.5-ის კონცენტრაციაზეა საუბარი და ეს კონცენტრაცია WHO-მ შეადარა თავის სტანდარტს. WHO სტანდარტი არის უმკაცრესი სტანდარტი, ევროკავშირი 2.5-ჯერ უფრო მობიერ სტანდარტს აწესებს და მაგალითად ამავე ნივთიერების ამ ჩვენ 300%-ს თუ შევადარებთ ევროპის სხვა ქალაქების მონაცემს, მაგალითად მილანს ჩვენზე უფრო ცუდი მაჩვენებელი აქვს, ტურინს, ვენეციას, თქვენ წარმოიდგინეთ, სოფიას, კრაკოვს. ანუ ცოტა დავწყნართ, დავშვიდეთ. ამ კონკრეტული დაბინძურების კი, აი ესეთი ნამდვილად არის ეს არის აბსურდი, რომ სოფლიოში ყველაზე დაბინძურებული ჰაერი თბილისში, ეს არის ალოგიკური, ჩვენი მრეწველობა იმდენად სუსტად არის განვითარებული და არც ქვანახშირს მოვიხმართ და არც მაზუტს აქტიურად შეუძლებელია, რომ თბილისი იყოს სოფლიოში ყველაზე. ეს არის აბსურდი, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების საშუალო მაჩვენებელს უტოლდება. გარდა ამისა, პარალელურად ვრცელდება ინფორმაცია, არ ვიცი ხა ესეც რამდენად სინამდვილეს შეეფერება, როდესაც ექიმები საუბრობენ, რომ ამდენი სიმსივნე დიაგნოზის სიმსივნის სწორედ უკავშირდება ჩვენს ეკოლოგიურ ძალიან კატასტროფულ მდგომარეობას თბილისის დედაქალაქში გულისხმობს. კი ბატონო, ესეთი კვლევა კონკრეტულად ესეთი კვლევა რა ის სიმსივნის სწორედ ატმოსფერული ჰაერის ერთ-ერთი ფაქტორი აუცილებლად რა თქმა უნდა არის, თუმცა კონკრეტული კვლევა ეროვნულ დონეზე არ არის ჩატარებული, ანუ ატმოსფერული ჰაერის დაბინძურებით რაოდენობით სიმსივნე ან სხვა გულსხმისებრთა დაავადებები, ან ფილტვის ქრონიკული და ობსტრუქციული დაავადებები და ასთმა და ასე შემდეგ არის გამოწვეული, თუმცა ატმოსფერული ჰაერის დაბინძურება ნამდვილად იწვევს ყველა ამ დაავადებას, მათ შორის იშემიურ დაავადებებსაც, ტვინის იშემიურ დაავადებებსაც, ამიტომ ძალიან სერიოზული საკითხია, რა თქმა უნდა. კიდევ ერთხელ გამოცხადებ, ძალიან სერიოზული პრობლემა გვაქვს ამ ორ კონკრეტულ დაბინძურებებთან დაკავშირებით, თუმცა ის რომ სოფლიოში ყველაზე დაბინძურებულია თბილისში არის, რა თქმა უნდა, არ არის სიმართლე. იმიტომ რომ ერთგვარი რაღაცა პანიკად გამოიწვია. კი ბატონო. თუმცა ცნობიერების ამაღლების კუთხით შეიძლება ყველა ცუდ ამბავს აქვს თავის დადებითი მხარე. შეიძლება ცნობიერების ამაღლების კუთხით, აი რომ ცნობიერება უფრო ამაღლდა მოსახლეობაში, უფრო სენსიტიური გახდა. ხო, ანუ სულეთი არ არის განსაკუთრებით იმ კუთხით, რომ ჰაერის დაბინძურების კუთხით ითხოვს რაღაც ქმედებებს, ეს ძალიან დადებითი ტენდენცია და იმედია ამ ტექნიკურ დათვალიერებასაც მეტი პასუხისმგებლობით მოვეკიდებით თითოეულ ჩვენგანი და გავუმართავთ ჩვენ ავტომობილებს, რომ ჩვენი შვილები, ჩვენი თავი არ მოწამოთ. ზოგადად საქართველოს მასშტაბით რა ხდება? საქართველოს მასშტაბით აი ამავე
ამბავში ნათქვამი იყო, რომ აბას თუმანი არის ყველაზე კარგი მდგომარეობაში. და ეხლა ეს პრინციპში ლოგიკურიც არის, რომ აბას თუმანში კარგი ჰაერი იქნება. კი ბატონო, აბას თუმანი შეირჩა თვითონ ევროკავშირის მიერ ქვეყნის ფონური დაკვირვებისთვის და ტრანსსასაზღვრო დაბინძურებისთვის, ნუ და ჰაერის დაბინძურება არ იცის ზღვრები და საზღვრები ქვეყნების და არ ჭირდება ვიზა რომ გადაადგილდეს და ძალიან დიდ ტერიტორიაზე გადაადგილება. თბილისში ხანდახან თქვა ქვიშის წვიმები მოდის ვიცით საჰარიდან წარმოებული მტვრის გამო. აი ეს აბას თუმანი სწორედ დაკვირდება ამ ტრანსსასაზღვრო დაბინძურებას, როგორ გადაადგილდება ამა თუ იმ ქვეყნიდან თქვათ მეორე ქვეყანაში ეს დაბინძურება. გასაგები. ბატონო, ჩვენი მაყურებლებიც ალბათ დამეთანხმებიან, ბოლო დროს ქალაქის რამდენიმე ქუჩაზე შეინიშნება, არ ვიცი რა ქვია ამას, არ მინდა რამე შემეშალოს, ერთგვარი რაღაცა ჯიხურივით დანადგარი, რომელიც როგორც მე ვიკითხე და ამიხსნეს, ეს არის სწორედ მაკონტროლებელი ჰაერისა. აი, როდიდან დაიწყო ეს თქვათ და ამას რატომ გეკითხებით? იგივე პირობითად რომ ავიღოთ ბოლო 5 წელი, ან გნებავთ 2 წელი. აი სტატისტიკურად თქვათ, რამდენად არის გართულებული ვითარება და ეს რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ უკვე დავიწყეთ ჰაერის ასეთი გაკონტროლება და მე მაგალითად ახლა მახსენდება ის სწორედ წერეთლის გამზირი, რაც დღეს ბევრჯერ ვახსენეთ, დგას ეს წერეთლის გამზირზე კიდევ რამდენიმე ქუჩაზე შემხვედრია. კი ბატონო, ანუ უაღრესად მნიშვნელოვანია რომ ზომოთ ჰაერის ხარისხი, მივიღოთ უწყვეტი ინფორმაცია ჰაერში ამა თუ იმ ნივთიერების კონცენტრაციის რაოდენობის შესახებ, იმისთვის რომ პირველ რიგში დავადგინოთ რომელი ნივთიერებაა პრობლემური და როგორც აღნიშნე, საბედნიეროდ რადგან გვაქვს 4 ავტომატური მონიტორინგის სადგური, თანამედროვე 3 იაპონური, 1 ევროპული დედაქალაქში, ეს გვაძლევს სრულ სურათს, ესე ვთქვათ, ამ უბნებში მაინც რა ვითარება, ესე ვთქვათ. ეს გვეხმარება დავადგინოთ წყარო, დაბინძურების წყარო რა არის და შემდეგ საპასუხო ღონისძიებები გავატაროთ, რომ შევამციროთ დაბინძურება ამ წყაროდან. ამის გარეშე შეუძლებელია, ანუ აღქმის დონეზე იყო წლების განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ აი ჰაერი დაბინძურებულია თუ არ არის დაბინძურებული, ქონდა მოძველებული საბჭოური სადგურები და 2013 წლიდან დაიწყო პრაქტიკულად განახლება ამ სისტემის. პირველი ავტომატური სადგური ნიდერლანდების მთავრობის მხარდაჭერით დიდი მადლობა მათ დაიდგა ვაშლიჯვრის მეტეო სადგურზე. 2016 წლის სექტემბერში იაპონიის მთავრობის მხარდაჭერით უკვე 3 სადგური ყაზბეგზე, წერეთელზე და ვარკეთილში განთავსდა, რაც სრულად აკმაყოფილებს ევროპის ჩარჩო დირექტივის მოთხოვნას მინიმალური რაოდენობის შესახებ სადგურების თბილისის ზომის ქალაქისთვის და ჰაერის ხარისხის ქალაქისთვის. გარდა ამისა, ჩვენმა სამინისტრომ შეიძინა ქუთაისისთვის მსგავსი ავტომატური მონიტორინგის სადგური, ასევე გვაქვს სადგურები ბათუმში, ჭიათურაში, წელს აუცილებლად დამონტაჟდება რუსთავში, ასევე თანამედროვე სადგური და წელს აპრილში ჩამოგვივიდა შევიძინეთ მობილური ავტომატური სადგური, რომელიც ივლისის ქვეყნის სხვადასხვა რეგიონებში, ქალაქის სხვადასხვა უბნებში და მოგცემს ძალიან ღირებული ინფორმაცია საერის ხარისხის. იმედია ბახმაროში არასდროს დაგჭირდება და მსგავს ბახმაროში ძალიან ცუდად უნდა მოვიქცეთ, რომ ბახმაროში რამე დაგჭირდეს. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. გვიხარია, რომ ქმედითი ნაბიჯების გადადგმა უკვე დაწყებული არის და ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ დრო ჭირდება ამ ყველაფრის გამოსწორებას და მოთმინებით, ესე იგი, დაველოდებით. რომ გამოსწორდებით, რომ ჩვენ გვიყვარს ეს ქალაქი და თითოეულმა ჩვენგანმა უნდა დავიცვათ და მოუფრთხილდეთ აქაურობას. შევახსენებთ ჩვენს მაყურებელს, გადაცემის სტუმარი იყო საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ატმოსფერული ჰაერის სამმართველოს ხელმძღვანელი ნოე მეგრელიშვილი. შემდგომ სტუმრებთან კულტურაზე განვაგრძობთ საუბარს, დარჩით ჩვენთან ერთად ანსამბლ ორერას წევრები შემოგვიერთდებიან. მანამდე კი შემოგთავაზებთ ვიდეო კოლაჟს, მუსიკალურ ნომრებს მოვისმენთ ანსამბლ ორერას შესრულებით. დროებით. Il achetait son petit pain au chocolat. La boulangère lui souriait, il ne la regardait pas. Et pourtant, elle était belle, les clients ne voyaient qu'elle. Il faut dire qu'elle était vraiment très croustillante, autant que ses croissants. Elle était mélancolique le soir dans sa boutique, à ce jeune homme distant.
my hand. And me, little girl in the world. Mira mía quién te lo dio, mira mía quién te lo dio, bonito tu cascabel, bonito y tu cascabel, mira mía quién te lo dio, mira mía quién te lo dio, bonito y tu cascabel. A mí no me lo dio yo nadie, a mí no me lo dio nadie, mi dinero me costó, y el que quiera cascabel, que lo compre como yo. Ay, como de zumba y suena, ay, como de zumba y suena, de zumba y va rezumbando, de zumba y va rezumbando, mi cascabel arena. Strangers in the night, exchanging glances, one drink in the night. What were the chances? We'll be sharing love before the night was through. Something in your eyes was so exciting, something in your smile was so enlightening, something in my heart told me I must tell you. Strangers in the night, who'll always people we were strangers in the night. After the moments when we said our first hello, little did we know love was just a glance away, and warm embracing glance away, and even since that night we'll be together, lovers at first sight, in love forever. It turned out so right for strangers in the night. გრძელდება გადაცემა, როგორც გითხარით, კულტურაზე საუბრით განვაგრძობთ გადაცემას. ჩვენ ახლა ნახეთ ძველი კადრები ანსამბლ ორერას შესრულებით, სასიამოვნო მუსიკალური ნომერი. სწორედ მათთან ერთად დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, შემოგვიერთდნენ ბატონი გენო ნადირაშვილი, ანსამბლ ორერას სამხატვრო ხელმძღვანელი და თეიმურაზ დავითაია, ანსამბლ ორერას სოლისტი. დილამშვიდობისა ბატონებო, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან გვიხარია თქვენი სტუმრობა. სასიამოვნოა თქვენთან ყოფნა, მართალია ცოტა ადრეა, მაგრამ ჩვენ ფორმაში ვართ. დიდი მადლობა ამისათვის. როგორ ემზადებით და როგორია თქვათ თქვენი განწყობა ამდენი წლის მერე? ეს ერთგვარი აღიარება და დაფასება ბუნებრივია, როცა რა თქმა უნდა ჩვენ ყოველთვის გვიხაროდა ხალხის წინაშე, ჩვენი მაყურებლების წინაშე გამოსვლა. გვიხაროდა, იმიტომ რომ მათ ხაროდა ჩვენი ნახვა და ჩვენი სიმღერების მოსმენა. აქ ორი აზრი არ არსებობს, რომ ესე იგი ახლა მაგალითად ზეგარი პატარა კონცერტი ვარსკვლავის შადრევის წინ უძღვის პატარა კონცერტი და ხა ისე ვლერიულობ ის ხალხი მიც უნდა მოვიდეს იქ ყველა ჩემი მეგობრები ამხანაგები და რა ვიცი ძალიან კაი ხალხია
და მაინც ნეურულობ, რომ ესე იგი აი როგორ იქნება. ყველაფერი კარგად იქნება, ბატონ გენო. მე მგონი კარგად ეს ნეურულობა. ბატონ თეიმურას მინდა. მე მინდა აღვნიშნო, რომ წანეთ. ჩვენი ვარსკვლავი ჩავიდა 2001 წელს. დიახ. პირველი ვარსკვლავი იყო ქალბატონი ნინო რამიშვილის, მერე ნანი ბრეგვაძეს, ნანი ბრეგვაძე თქვენი წევრი იყო ანსამბლში. 2000 წელი ანსამბლი რასაულისტი იყო. ჩვენთან იყო. და შემდგომ ჩვენი ჩაიდო მესამე ჩვენი ვარსკვლავი, ასევე ჩვენი ვარსკვლავი მოსკოვში კრემლის წინ არის 2005 წელს. ჩაიდო იქაც მოსკოვში კრემლში. ნუ გენომ დაიმსახურა ეს დღე მისი ვარსკვლავის ჩადება, იმიტომ რომ იმის გარდა რომ ის არის ანსამბლის მომღერალი, ის არის დიდი სოლისტი. მე დღემდე ერთეულები მეგულება მომღერლები, ვინც ამის ტონალობაში მღერიან, მაგრამ გენო არის უდიდესი საერთაშორისო დონის მომღერალი და სიცხვილეა თემური. ისიც იმასაც კი ამბობდნენ, რომ მაგისი ხმის ტემბრი 87%-ო ფრენკ სინატრას ტემბრი. და იმასაც კი ამბობდნენ ბატონ თეიმურას, რომ ესე იგი დასავლეთში ბიტლზები და აღმოსავლეთში ორერანს ხო არ ვწდები. მე ბავშვობიდან მახსოვს ეს. ოფიციალური ინგლისში როცა გასტროლები ქონდა ალბერტ ჰოლში გამოდიოდით იქამ. შემდეგ ქონდა უდიდესი ტელევიზია არის Palladium, აი ქონდა, აი მაგ გამოსვლის მერე დაგვირეკა ბრაიან ეპშტეინმა, ეს არის ბიტლზების იმპრესარიო იყო. უნდა შევხედროდით. და ეხლა უყურეო მეოთხე გადაღებაზე წავიდა იტყვის თემა. თქვენ გამოსვლას უყურეო და ბიჭებმა და ამერიკას ლივერპულიდანო ბიტლზებმა და გამოთქვეს სურვილი ორერასთან შეხვედრისო. როგორაც და ეს შეხვედრა ერთმანეთს რატო არ შედგა? ხო და ზურაბი იაშვილი, რომელიც ჩვენ ძირითადად ჩვენი ფუძე იყო ინგლისურის უცხოენთა ინსტიტუტი. ზურიკო ფლობდა ინგლისურ ენას და ის ელაპარაკა. და უთხრა რომ პრობლემა არ იქნება შეხვედრაზე, მაგრამ პრობლემა ის არის, რომ ჩვენ ვიზა გვითავდებაო და დღეს არისო პარასკევიო და უნდა ორშაბათო საელჩოში მივიდეთ და გავაგზავნებინოთო ვიზაო. და შედამყვნენ ასე. ხო და ორშაბათს არ გავიგზავნა რა, საბჭოთა საელჩომ ვიზა არ გავიგზავნა და არ შეიძლება კაპიტალისტებთან შეხვედრა. ამას მე რასაც ყვები, რა ქვია, რასაც ყვები მე ეს იყო ამას 50 წელი გადავიხადეთ აქ იუბილე. პირველმა საზოგადოებრივმა ტელევიზიამ გადაცემა მოგვიწყო და ინგლისი BBC-ს მონაცემებით იმათმა გაგვახსენეს ჩვენ რომ ეს ფაქტი მოხდა. რას ამბობ? სხვათა შორის ეს იყო პირველი ვოკალური ინსტრუმენტული ანსამბლი, როგორც ვიცი, რომელსაც უცხო ენაზე სიმღერის უფლება მისცეს. ეს რა პერიოდი არის? ყველას გვახსოვს, საბჭოთა კავშირი არის, მაშინ როდესაც რკინის ფარდით არის გაყოფილი საბჭოთა კავშირი დანარჩენი მსოფლიოსგან და ამ დროს თქვენ მოგზაურობთ თუ ამრავს. 90 ქვეყანაში ხართ, ხო მე მგონი, ნაყოფი თუ უფრო მეტში? 80-ზე მეტ ქვეყანაში. ეხლა აქ იმას არ ვთვლით, ეხლა 2-3 დღერო შედებოდით და ან არც იმას ვთვლით ერთი და იმავე ქვეყანაში რამდენჯერ გერმანიაში 25-ჯერ რამდენჯერმე ვიყავით, მაგრამ თითქლებოდა რა. მაგალითად, ნუ გერმანიაში მართლა ყოველ წელს მიდიოდით, პრესეფესტი იყო ესეთი. ისა და იქ ყოველ წელიწადს ვიოდით მონაწილეობას. კანადაში ვიყავით, რა ვიცი. ხო, ვეტერანი ანსამბლის წევრები ხართ. კი, ყველა ხელმძღვანელი წევრი. დიახ, ბევრმა 6 თაობამ გამოიარა, ხო ეს ანსამბლი. ეხლა ახალგაზრდები ძალიან კაი ახალგაზრდები არის. ეხლა კი არა, უკვე 10 წელზე მეტია. აუ, კარგად hartმევენ თავის მოვალეობას, ისეთი კაი სოლისტები არიან, რომ მახსენდება ჩვენი ახალგაზრდობა. ამერიკა ვახსენეთ რამდენჯერმე და ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ჟურნალი Billboard-ი წერდა ასეთ რამეს, რომ დიდარი ქართული მრავალხმიანობის ტრადიციებისა და თანამედროვე მუსიკალური ენის გემოვნებიანმა შერწყმამ ანსამბლის სტილი და ხელწერა უნიკალურად აქცია. საბჭოთა კავშირში ორერამდე არავინ მუშაობდა ფოლკლორისა და პოპ მუსიკის სინთეზზე. საბჭოეთში ისინი გზის გამკვალავები იყვნენ, აღსანიშნავია ისიც, რომ ასეთი ნიჭიერი და ლამაზი მრავალხმიანობა, როგორც ორერამ შექმნა, დღემდე ვერავინ გაიმეორა. ამაშია საქმე. ამინდა დავამატო, იცით, რომ ეხლა უსამართლობა იქნება, რომ
არ ვახსენოთ ის ხალხი. აუცილებლად. ბატონი რობერტ ბარდიმაშვილი ასევე. რობერტი ბარდიმაშვილი ფენომენი იყო რა რობერტი. ჩვენი ხელმძღვანელი, რომელმაც ესე მისი იდეა იყო, რობერტი მე მიმიყვანა უცხოენებში, მაგალითად რობერტი აღდელია, გენო რობერტი მოძებნა და აგრეთვე სურიკო იაშვილის უდიდესი დამსახურება ანსამბლისადმი. ორგანიზაცია ეს მოგზაურობა უცხოეთში, კავშირები, მოლაპარაკებები, ორი არაჩვეულებრივი პიროვნებები, თამას ფანჩვიძე მინდა ვახსენოთ ჩვენი პირველი კვარტეტის სერი. საუბედუროთ, ახლა ჩვენი პიანისტი თეიმურაზ მეუბნეთი. ვის შეძლებს კონცერტში მონაწილეობის მიღებას? ქაბოტონი ნანი თუ მიიღებს კონცერტში მონაწილეობას? ახლა 7 ივლისს. დიახ. თქვენი ვარშავის გახსნით. ჩვენი ბიჭები იმღერებენ, მე მიმღერებ, რაზმე თემური იმღერებს, ენრიკო იმღერებს, კიდევ არის რამდენიმე ადამიანი, ვისაც ესე იგი ვინაც დიდი სურვილი გამოთქვეს, რომ მოვიდნენ, ჯერ გვინდოდა რაღაც ვიწრო წრეში, მაგრამ არ გამოვიდა იმდენი სურვილი აღმოჩნდა, რომ მე ვთხოვე იმ დარბაზის ორგანიზატორებს, რომ ერთი 45-50 წუთი, მაგრამ მე მგონი უფრო მეტად გაგრძელდება. ქალბატონი ნანი იყო ერთადერთი ქალბატონი. წასულია ნანი თორე იქნება. არა, მე ვამბობ ანსამბლის წევრი. აბა განსაკუთრებით ანებივრებდით ხო? თუ იყო ისეთი შემთხვევები, როდესაც პირიქით რაღაცა მოგიწყვიათ კიდეც. ისეთი ცოტა. ეხლა მე რაღაც ისტორია წავიკითხე, რომელიც ერთ-ერთ კონცერტზე მოხდა თურმე. ქალბატონი ნანის სიმღერის დროს ბატონო გენო თქვენ შემძრო ხართ თუ არ ვწდები როიალის ქვეშ და მე ანთებულა. ახლა რა მოხდა? დიახ, აი ეს მოგვიყვებით. კონტრაბასი აიღო ბუბამ და მითხრა შენ დაჯექი დასარტყმელი ინსტრუმენტებზე და შეძრა როიალის ქვეშ კონტრაბასი. ბატონი ბუბა შეძრა. დაწურილი კონტრაბასი და ბუბა ერთად. უნდა ნანი უკრავს და ბუბას თავი აქ არის. ჯერ ხალხმა რო დაინახა ეს ხო ატყდა ხარხარი და რაღაც ვერ ნანი რატომ ადგული ნომერი ეგონათ. ჯერ ვერ მიხვდა ნანი რაზე იცინის ხალხი რამე მე დასარტყმელზე ვდივარ და ბუბა იქიდან ქოიდან უყურებს ნანის რო ჩაიხედა და იმას ვღეროდა რა ქვია კალიტკა რა უკრავდა დაინახა შეეშვა დაკვრას და დაიწყო ხარხარი რა თქმა უნდა ნუ ეხლა ის ნომერია რა დაუიწყარი გახდა იმიტომ რომ აღარ გუშერდნენ სცენიდან იმდენი კონცერტები ქონდა 3-4 და რაღაც განტვირთასავით იყო ახლა მაყურებელიც მიხვდა და იმდენად სიმპათიურად იყვნენ განწყობილი რომ ეს ზომაზე იყო ყველაფერი აქ არის ისეთი რაღაცა რომ ვინმე გადაჭარბებული არ იყო ხო და ნუ საჭირო იყო ხანცხან ასეთი განტვირთვა რა ფოლკლორისა და პოპ მუსიკის სინთეზმა მხოლოდ განაპირობა თქვენი წარმატება ასე არ არის ბუნებრივი აი კიდევ რა იყო რომ იმ პერიოდში აი ასეთი დიდი წარმატება გხდათ წილად და მართლაც მსოფლიო მოიარეთ თავარი ის იყო რომ ჩვენ აი ამ ფოლკლორისა და საერთოდ სიმღერების გარდა ვეროდით ჯაზსაც. ამანაც თავისებურად განაპირობა ესე იგი აი ეს ჩვენი წარმატება რა, იმიტომ მრავალ მხრივი ის იყო რა, სინთეზი მართლა. კიდე კამერული ჟანრი კაცო, კამერული კლასიკური სიმღერები, ბრამსის ნაწარმოებები, იავნანა შევასრულეთ, აი ეს გადმოვიტანეთ მერე კამერულ ნაწარმოებებს ჩვენ ეს თბილისობა ხათაშორის ჩვენ 200 გენო თბილისობა 200 მოგონილია ხათაშორის თბილისობა ჩვენ მეტეხის პლატოზე გავაკეთეთ შოუ პროგრამა ამ კოდეში სცენა ჯერ კიდევ როდის ფაიტონები და შოუ პროგრამა მაშინ დინიცოდა მერე ეს დიდ მასშტაბი პირველი კლიპის თქვენ გადაიღეთ ნაწყვეტი ვნახეთ მოკლედ რამდენი ბედნიერის Stranger in the Night დაიწყებს ხო ალბათ ეხლა კონცერტზე შეასრულებთ შევასრულებთ დიდ მასშტაბებში გადავიდა მერე ეს ჩვენი მეტეხის ისა გადავიდა თბილისობაში უკვე დაუждათ აზრი რომ აი დიდ მასშტაბებში ჩავატაროთ თბილისობა არის ჩვენი მოგონილი დაწყებულია ეს იყო იდეა. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმრები. წარმატებებს გისურვებთ. მე კიდევ ერთხელ დიდი მადლობა.
ლეგენდარული ანსამბლის ორერას ხელმძღვანელს ბატონ გენო ნადირაშვილს 7 ივლისს ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზის წინ გაუხსნიან ვარსკვლავს ჩვენ გულწრფელად გილოცავთ გვიამაყებით და წარმატებას გისურვებთ. დიდხანს იყავით. მადლობა გენაცო. სცენაზე. იმედია რომ გავაგრძელებთ ჩვენ ტრადიციებს. ჩვენც ამის მჯერა. ამის იმედი. შევახსენოთ მაყურებელს ბატონი გენო ნადირაშვილი და ბატონი თეიმურაზ დავითაია იყვნენ დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები. დასრულდა დღევანდელი გადაცემა. გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე უძღვებოდით. ბედნიერ დღეს გისურვებთ ნახვამდის. დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე. კარგად.